მოგესალმებით, მე ძალიან მიხარია, რომ თქვენი აქტიურობიდან და ჩართულობიდან გამომდინარე, ევქსის ჰოსპიტალებმა კავკასიის მედიცინის ცენტრთან ერთად გადაწყვიტა გაეგრძელებინა პროექტი ფსიქიკური ჯანმრთელობა პანდემიის პირობებში. რეალურად, ეს პროექტი არის ნებისმიერი ადამიანისთვის, რომელისთვის რომ მთელ კვირაში ერთი გატარებული, ჩვენთან ერთად გატარებული საღამო მისთვის ბენეფიტურია, მხარდამჭერია და თქვენს მიერ დასმული კითხვები მაქსიმალურად, როგორ გითხრათ, მოგეხმარება იმაში, რომ გაანალიზოთ მიმდინარე პროცესები პოსტ პანდემიური თუ პანდემიური, პოსტ კოვიდური თუ მიმდინარე კოვიდური და ასე შემდეგ და თავი ქრთოთ იმაზე ცოტა უფრო უკეთ, ვიდრე ამ შეხვედრაზე შემოსვლამდე შეიძლება ყოფილიყავით. მე მცირე ტექნიკურ საკითხებს შეგახსენებთ. როგორც გახსოვთ, ჩვენი პროექტი სრულდებოდა სამ შეხვედრაში და თქვენ მოусმინეთ თამარ თანდაშვილს, რომელიც იყო პირველი სპიკერი, პირველი გამოსვლელი, შემდეგ ყავდება ადა პაპავა, ძალიან საინტერესო თემით. ასევე ბოლოს ვებინართა სერია დახურა ანდროდ გებუაძემ. დღეს კი ვაგრძელებთ შეხვედრებს და დღეს მოვიწვიეთ ძალიან ძალიან საინტერესო ადამიანი და მეც დიდი ინტერესით ველოდები ჩვენ საღამოს, ლევან გიგინეიშვილი. კითხვები, რომლებიც ან უკვე გაქვთ, ან ცვლილების დროს გაგიჩნდებათ, ძალიან გთხოვთ, რომ გამოიყენოთ პლატფორმა, შეგეთ ჩატში თქვენი მოსაზრებები მოიწეროთ პროექტთან დაკავშირებით, ვთქვათ, იმ თემასთან დაკავშირებით, რომელსაც განვიხილავთ და ჩვენ გვაქვს პატარა ფანჯარა კითხვების და პასუხების და კონკრეტული კითხვები უკვე მოგწეროთ, რომ ვთქვათ, დიდი ნაკადის შემოსვლის დროს, აი მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ყველა კითხვა გავითვალისწინოთ და ეს ერთგვაროვანი, ისე დაგვეჯგუფებულად, რომ მას შეძლოს ყველა კითხვაზე ამომწურავი პასუხის გაცემა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გითხრათ დაახლოებით ალბათ ბატონ რევანი 40 წუთის განმავლობაში ისაუბრებს და შემდეგ უკვე დრო დაგვრჩება კითხვებისთვისაც. მოდით დავიწყოთ, მაშინ მე უკვე სიტყვას გადავცემ. ერთადერთი ისიც რომ შევახსენოთ, მაინც კიდევ ერთხელ ტექნიკურად, რომ კითხვები რო არ იყოს, რომ მაყურებლები, მსმენელები არ გამოჩნდებიან, მხოლოდ სპიკერი გვეყოლება. ძალიან დიდი მადლობა, გიორგი, ამაზე ხშირად არის ხოლმე კითხვები. ჩვენ ვიყენებთ Zoom-ის ვებინართა სერიის ესეთ პლატფორმას, სადაც მხოლოდ და მხოლოდ ჩანან სპიკერები და არ ჩანან მონაწილეები და ამიტომ თუ თქვენ თავს ვერ ხედავთ ან თქვენი ხმა არ გესმით, ეს არის სპეციალური სტრუქტურა, ესე შერჩეული. ამიტომ თუ კითხვები გექნებათ, მოიწერეთ და ჩვენ ვეცდებით, რომ მაქსიმალურად გავეშერეთ. ხა? კარგი, მე მგონი თუ ყველანი მზად ვართ, მაშინ გადავცემ უკვე სიტყვას ბატონ ლევან გიგინეიშვილს, რომელსაც ძალიან საინტერესო თემა აქვს მომზადებული, თვით შემეცნებასთან დაკავშირებით, ხო? ზუსტ სახელწოდება სწორად ვიცი, რომ თვითონ კიდე უფრო კარგად გაგეცნობთ. გისმენთ და მე უკვე ჩატში დაგელოდებით. მადლობა ანინა, წარდგენისათვის. ჩემი საუბრის თემა იქნება ეს ანტიკური კატეგორიები, რაც სხოლე, რაც არის მოცალეობა ქართულად, ასე ითარგმნება. და ეს შეიცან თავი შენი, ეს გნოთის ავტონ, ეს წარწერა იყო აპოლონის ტაძარზე და ეს სოკრატე ახალი თავისებური ინტერპრეტაცია მისცა მას, შეიცან თავი შენის. აი ეს მოცალეობა და შეიცან თავი შენი, აი ამ საკითხებზე რა კატეგორიები იყო ეს ანტიკურობაში და რატო არის ის მარადილად აქტუალური და დღესაც აქტუალურია. ჩვენ მდგომარეობაში განსაკუთრებით ეს პანდემიის დროს შეიძლება უფრო მწვავედ დადგეს ეს საკითხი, უფრო ამოიბურცოს, ასე ვთქვათ, მნიშვნელობა აი ამ კატეგორიების, ამ ძველი დიდი ტრადიციის, თავის შეცნობის და მოცალეობის. მე პანდემია რო დაიწყო, შარშან ვიყავი ავსტრიაში და სათხილამურო კურორტზე და ეს გითხრეს, რომ უნდა დაცალოთ ეს, იმიტომ რომ რაცა ხდება და გამოცხადდა პანდემია, მოგდლის გამოასწარეთ იქიდან. აი რო ვთქვა, სადღაც ერთი, რა ვიცი, რამდენიმე დღით ადრე ვთქვა ჩემთვის, რომ ერთ კვირაში მოხდება ის, რომ დედამიწის ზურგზე ვერ ნახავ ერთ კაფესაც კი, სადაც შეხვალ და ყავას დავ. დედამიწის ზურგზე. ვიტყოდ გიჟი მელაპარაკება. და უცებ მართლა ესე მოხდა, ერთ კვირაში არიყო დედამიწის ზურგზე კაფე, სადაც შეხვიდა და ყავას დავ. და აი ეს დიდი განსაცდელი იყო, მთელი და არის ეხლაც, ხო? და ცოტათი შევეჩვიეთ ეხლა. მაგრამ ეს ამ განსაცდელის ქვეშ არის, ეს გლობალური, ასე ვთქვათ, აპოკალიპტური მასშტაბების ეს განსაცდელში შევედი და აი აქ გახსენდება რაღაცა ძველი ტექსტები და ფრაზები, ადგილები, რომლებიც თვითონ აქამდე არსებობდა შენში, მაგრამ აქტუალიზებული არ იყო, იმიტომ რომ მათი საჭიროებაც არ ჩენდა თვითონ. და აი ეს განსაცდელი მოვა, ის ფრაზები იძენენ თავის რეალურ ძალას.
აი სახარებაში ერთ-ერთი წერილი პეტრეს წერილი ამბობს რომ განსაცდელი მიიღეთ მადლობით. იმიტომ განსაცდელი აწრთობს შენს ხასიათს. განსაცდელი შეიძლება გამოიყენო სიკეთისთვის, ანუ შენი ხასიათის ჩამოყალიბებისთვის. როგორც ოქრო გამოიწრთობა რაც ცეცხლში ისე განსაცდელი შეიძლება შენი თავისთვის გამოიყენო, გამოაწრთო შენი ხასიათი, შენი წმენა გამოცადო. გაიზარდო წმენაში, სიკეთეში გამტკიცდე უფრო. რაღაცა გადაადნო ეს სიტუაცია შენთვის სასარგებლოა. აი ეს განსაცდელის გამოყენება, ხო ასე? როგორ ხდება ეს? აი შენ რაღაცნაირად მასშტაბური ხედვა უნდა გქონდეს სამყაროზე. ეს მასშტაბური ხედვა რა არის, რომ შენ უნდა დაფიქრდე რა არის ზოგადად ადამიანობა, რა არის ზოგადად სამყარო. რა არის საიდუმლო ამ ცხოვრების? აზრი რა არის ცხოვრების? აი ცხოვრების საზრისი და დაფიქრება. ხანდახან არ ფიქრობთ, უმეტეს შემთხვევაში არ ფიქრობთ ხოლმე საზრისზე, რაც ლატენტურად, ანუ დამალულად, ლატეო დამალვას ნიშნავს ლათინურად, არა და ლატენტურად დამალულად, მიჩქმალულად საფასი საზრი არის, რომ რაღაცა დანიშნულება რა არის ცხოვრების, მაგრამ გვავიწყდება და რაღაცა მიყვები დინებას და დინების საქმეები უფრო მნიშვნელოვანი ხდება, უფრო რაღაცა ხაზგასმული და ასე ვთქვათ გამოკვეთილი ჩვენში, ვიდრე აი ეს საკითხი, თავარი საკითხი, საერთოდ რა არის არსებობა და საერთოდ ვინა ვართ ჩვენ, ხო? ეს გურამიშვილის ცნობილი ფრაზა არის. ყმაწვილი უნდა სწავლობდეს საცნობლად თავის სადავო. ვინ არის? სიდან მოსულა? სად არის? წავა სადავო. აი ეს დაუკვირდეთ ამ კითხვას, არის გლობალური შეკითხვა. ეს არ არის რა უნდა სწავლობდეთ ჩვენ იმისთვის, რომ ასე მივახციოთ უფრო კეთილდღეობას ცხოვრებაში. ან რაღაცა კომფორტს, ან წარმატებას, არა რაღაც ძალიან დიდი შეკითხვა არის. ვინ არის? სიდან მოსულა? სად არის? წავა სადავო? რა საერთოდ რისთვისა ვარ? და საერთოდ რა არის ეს სამყარო, რაშიც შემოვედით? და მალე უნდა დავტოვოთ, ხო? ამდენი ხანია სიცოცხლე, სადაც მარადისოვანი შედარებით წამია. აი რისთვის რა არის ამ ყველაფრის აზრი? აი ბერძნებში რატო თქვი ეს ბერძნული კატეგორიები? ეს ყველგან არის, ყველა კულტურაში იყო, ამას დაფიქრება. როგორ გილგამეში რო წაიგითხო ახლა შუამდინარულ მითოში, ყველა რელიგიებში დაუშვათ დიდ რელიგიურ სისტემებში ბრამანიზმი იქნებოდა ეს თუ ბუდიზმი, ყველგან იყო ეს, მაგრამ აი ბერძნებმა მას შეცნეს რაც ინსტიტუციონალური ფორმა, რაც დაწესებულების ფორმა, რაც ტრადიცია ჩამოაყალიბეს, რომელიც იყო უცხოეთი ტრადიცია ამ ჩაფიქრების. ჩაფიქრება იმ ადამიანების, ვისაც აქვთ სხოლე. სხოლე არის მოცალეობა. ანუ ასეთი დაფიქრება არ არის როგორ თქვა, პრეროგატივა პლებსის, ბერძნების აზრით. ეს არ არის მონების ან ვაჭრების საქმიანობა, ეს არის იმ ხალხის საქმიანობა, ვისაც საკმარისი, ასე ვთქვათ, შემოსავალი აქვს თუ სიმდიდრე აქვს, რომ არიზრუნოს დღიურ ყურზე და იზრუნოს აი ამ მარადიულ საკითხებზე დაფიქრებაზე. ამ კონდეს მოცალეობა ამ საკითხებზე დაფიქრების. არისტოტელეს აქვს ეგეთი ფიქრი, რომ რამდენი უნდა ქონდესო ქონება ადამიანს? ქონება ადამიანს უნდა ქონდეს არც ძალიან ცოტაო, იმიტომ რომ მაშინ თუ ძალიან ცოტა აქვს, ის დღიურ ყურზე ფიქრობს და გამოკვებაზე, თვით გადარჩენაზე, მაშინ არ ექნება ეს ხოლე თავისუფალი დრო, მოცალეობა არ ექნება. მაგრამ არც ძალიან ბევრი არ უნდა ქონდესო. ძალიან ბევრი თუ აქვსო, ის სიხარბეში გადავარდებაო და მე ეს სიხარბე თავისი ლოგიკით ატარებსო და მაინც დაკარგავს მოცალეობას. ანუ საბოლოო მიზანი სიმდიდრის და ქონების არის იმდენი ქონდეს, რომ შეგეძლო შენი დროიდან, შენი დღის რეჟიმიდან ასე გამოყო ის დრო, რომელიც დროში გემრიელად იფიქრებ ყველაზე მნიშვნელოვანზე. აი მარადიულ საკითხებზე დაინტერესდები თვითონ ზოგადად სამყაროთი, არა იმიტომ რომ რაღაცა გინდა მოიგო აქედან, ამა ეს გვერდითი შედეგი შეიძლება იყოს მოგებაც რაღაცა სარგებელიც აქედან, მატერიალური ემპირიული ქვია მას, აი ემპირიული ნიშნავს აი გამოყენებადი რაღაცა დანახვადი ხელშესახები, შეიძლება ხელშესახები სარგებელი ამისგან არ გქონდეს, მაგრამ სამაგიეროდ შენში ათავისუფლებ აი ამ უზოგადეს ცნობის მოყვარეობის სულ, სამყაროთი დაინტერესების სულ. არისტოტელეს აქვს ეგეთი ხედვა, რომ აი ესეთი როგორ თქვა, არაპრაქტიკული დაინტერესება საიდუმლოთი არსებობის და სამყაროსი ადამიანს ხდის ყველაზე ღვთიურს. ყველაზე ღვთიური, ყველაზე ადამიანურად ადამიანური ჩვენში არის ესეთი დაინტერესება სამყაროთი. ან ჩვენ გვინდა რაღაცა გავიგოთ, იმიტომ კი არ გვინდა გავიგოთ, რომ ამითი სხვას კამაჩი მოუგოთ, ან ამითი რაღაცა წარმატება ქონდეს მეტი. არ ვარ გვაინტერესებს და გვინდა სიმართლე ვიცოდოთ. არისტოტელე ამბობს,
ყველა ადამიანს ბუნებით, ყველა ადამიანი ბუნებით მოწადინებულია იცოდეს. ა ორექსისი აქვს, ორეგეტაი არის, ორექსისი, ანუ აქვს რაღაცა ნდომა სწრაფვა ცოდნისაკენ. აი ეს არის როგორ თქვა, დაუინტერესებელი სწრაფვა თავისთავად ცოდნისთვის. და ესეთი აი თეორიული დარგი, თეორიული ცოდნა დაარქვეს ამას ბერძნებმა. ეს თეორიული ცოდნა, ისე სიტყვა თეორია ნიშნავს არაპრაქტიკულ თეორიული პრაქტიკული ჩვენ გახარა დაყופה, გასაგებია. ბერძნებმა შეგნეს ეს დაყופה. თეორიული თეორიო ითარგმნება ასე, თეონორა, ანუ ღმერთებისას ხედავ, ღმერთებს ხედავ. ანუ ღვთიურად ხედავ, შეიძლება ასე თქვა, ღვთიურად ხედავ. გამის ადამიანურად კი არ ხედავ, ღვთიურად ხედავ, ღვთიურად ვინტერესდები. ანუ თვითონ არსი მაინტერესებს საგნის და არარამე გამოყენებისთვის. თვითონ აი საიდუმლო მაინტერესებს, თუნდაც მათემატიკური რაღაც ფორმულების, როგორ ურთიერთობენ რიცხვები ერთმანეთთან, გეომეტრიული ფიგურები როგორ ურთიერთობენ ერთმანეთთან, სამყარო როგორ ურთიერთქმედებს ერთმანეთთან სამყაროს მოვლენები თავისთავად. აი არქიმედეს ყველოდენ არქიმედე, როცა გამოიყენა თავისი თეორიული ცოდნა მათემატიკის საბრძოლო რაც მანქანების შესაქმნელად, так შექმნა საბრძოლო მანქანები. მან ის თვითონ ამბობდა, რომ მე დავამცირეო ჩემი ხელობაო, ჩემი ხელობა იყო თეორიული აზროვნება მათემატიკურ საიდუმლოებზეო და პრაქტიკულად რომ გამომაყენებინესო, ამით მე დავამცირეო ჩემი საქმიანობა. ანუ გამომწერ მოცალეობაში ადამიანი ყველაზე ზოგად, ყველაზე ფუნდამენტურ, ყველაზე ასე ვთქვათ, ღვთიურ კითხვებს უსვავს რეალობას. და ამისთვის მაჭირდება ეს თავისუფალი დრო, ეს მოცდილება, არა, თავისუფალი დრო, რომ კულტივაცია ქონდეს ამ ყველაზე კეთილშობილი ენერგიის თავისთავში. გარკვეული აზრით, ღვთიური ენერგიის, ღვთიური ცნობის მოყარეობის, რომ შეიძლება სამყარო როგორც ის არის. და დაადგინოს თავისი ადგილი ამ სამყაროში. გახსოვთ აი, რატო არის ეს მნიშვნელოვანი? ეს მნიშვნელოვანი ძალიან მნიშვნელოვანია თავისუფლებისთვის. იმიტომ ხანდახან ხდება აი, რა არის ჩვენ რა უშლის ჩვენს თავისუფლებას ხელს. შეიძლება უცებ აღმოაჩინოთ, რომ ჩემი აზრი მე არ აქვს, მე მივყვები რაღაც დინებას, მე მივყვები იმას, რასაც თავაზობს მედია სივრცე. და მედია სივრცე ისედ წამლეკავს ინფორმაციით, რომ მე აღარ უსვავ შეკითხვას ამ ინფორმაციას, რაღაცა რომელიც უფრო რიტორიკულად შთამბეჭდავად მომაწვის თავის თავს, იმას მივყვები. რა რეკლამაც უფრო შთამბეჭდავი იქნება, იმას მივყვები და არ წავიკითხავ ის პროდუქტი მართლა კარგია თუ არ არის კარგი, თვითონ რეკლამა იყო კარგი და რეკლამის ძალამ წამიყვანა. ან დაუშვათ რას პოლიტიკური ვნება მაქვს და მარტო იმ არხს უსმენ, რომელიც ჩემ პოლიტიკურ ვნებას აკმაყოფილებს. და რაღაც მომენტში აღმოაჩინე, რომ მე ობიექტურობა დაკარგული მაქვს სრულიად, დავიმახინჯე ჩემი თავი. იმიტომ რომ აი აღარა მაქვს ეს თეორიული ხედვა, სინამდვილეში როგორ არის საქმე. რატო ავირჩიე მაინდამაინც ეს არხი და არ შევაჯერე სხვა არხებს. და იმიტომ რომ რაღაც მომენტში მე გადავლახე ის ჩემი დაეჭობა, იქნებ ყველაფერს თავს არ მეუნევია. და აი ეს მოცალეობა გეხმარება შე რომ აი ამ ვნებებიდან გამოხვიდე და იპოვო ის სივრცე, სადაც აი ღვთიურად დააკვირდები ყველაფერს, მათ შორის შენს ცხოვრებასაც. და თავისუფლების წერტილიც ესაა. თავისუფლების საშუალება ესაა, რომ იპოვო ეს მყუდრო წერტილი, სადაც შენ შეგიძლია აი სკოლაში, მოცალეობაში, შენი პირადი რაღაცა ადამიანური, ემპირიული, ძალიან პირადული ვნებების, კაპრიზების, ხუშტურების გარეშე დაფიქრდე სამყაროზე, როგორც ის არის რეალობაში. და შენ როლზე ამ სამყაროზე დაფიქრე რეალობაზე როგორც ის არის თავისთავად. აღმოაჩინო ის სიტყვა, რომელიც შენი სიტყვა კი არა, უნივერსალურად ახსნის ამ რეალობას. შენთვისაც მისაღები იქნება და ყველასთვის. შენ იქ დაინახავ აზარტს, ნამდვილ აზარტს, სადაც იმას კი არ გნობო ჩემი კაპრიზია ეს. მაგალითად მე ეს არ ვამობ ამას დაუშვათ რომ ეს ასია, ხო? ხო, შეიძლება ადამიანს მესი რონალდო უფრო მოწონდეს ვიდრე მესი მაგალითად. თქვა გულით რატომაც ვერ ახსნის, რატომ არა რონალდო უფრო მოწონს ვიდრე მესი. და თვალს ხუჭავს ყველა იმ ინფორმაციაზე, რომელიც მესის უკეთესად წარმოადგენს. და ის მაინც ამკისებს თავისას. მაგრამ გულის სიღრმეში თქვა ეჭი რომ ის სპეციალურად ხუჭავს თვალს. და აი რომ ეს გაეშვა თავისი თავიდან ეს უნება შეიძლება აღმოეჩინა რომ ეგრეც არაა საქმე. და უფრო თულადაა ვითარება. ასე ცალსახად რონალდო შეიძლება არა უკეთესი მესიზე. რაღაცებში ის ნაღდაჭი ჯობს დაუშვა. რაღაც ის უფრო ხშირად გააქვს გოლები დაუშვათ, უფრო მეტი შარმი აქვს მის პინტებს, ან რაღაც. შეიძლება აღიარო ეს. და ტკივნეულიც იყო ჩემთვის ამის აღიარება, მაგრამ რას იზამ? სიმართლე ჭეშმარიტება არ არის ჩემგან მობრეცადი, როგორც მე მინდა ისე. ის ხანდახან ტკივნეული არის, მაგრამ მე ვიცი რომ ეს ტკივნეულია, ხო? როგორც ერთმა ფრანგმა ფილოსოფოსმა კალმა სიმონ ვეილმა თქვა, რომ იოდი წარე არისო ჭრილობისთვისო.
მაგრამ ერთ-ერთი გზა არისო, რომ ის არ დაუპესო. ასე რომ ჩვენც რო არ დაუპეთ, ასე თქვა, ჩვენს აზროვნებაში ძალიან მნიშვნელოვანია ვიპოვოთ ეს მოცდილობა, მოცალეობა, რომ სადაც აი ასეთი უზოგადესი ინტერესით დაუსვა, უზოგადესი ღვთიური ინტერესით, ასე თქვა, არა პირადი ინტერესით, არამედ რაღაც აი ზოგადი ინტერესით, ზოგადკაცობრიული ინტერესით დაუსვათ ამ შეკითხვას. ის ცხოვრების სტილი, რომელიც მე ავირჩიე, ის ფასეულობები, რომელსაც მივსდევ, მართალი ფასეულობებია თუ არ არის მართალი ფასეულობები? სხვის დაკრულზე ხო არ ვცეკვა? სხვის ინერციას ხო არ მივყვება? აი ეს ამისთვის მოცალეობა ძალიან მნიშვნელოვანია. განმარტოება მნიშვნელოვანია. განმარტოებით დაფიქრება მყუდროდ შემყუდროებაში ყველაფერზე. არის ეგეთი მომენტი ფაულ გოეთეს ფაულსში, სადაც მეფისტოფელი ამბობს ასტრამეს, რომ რა კაია ხა ფაულს ჩავიგდებ ხელში. როგორ ჩავიგდებ ხელში? მას აღარ ექნება განმარტოების სურვილი ის მყუდრო დრო, სადაც დაფიქრდება თავის თავზე და თავის საქციელებზე და ჩაებმება ამ ცხოვრების ფერხულში, ისე რომ აი აღარ გაჩერდება. და ეს ამ ფერხულში მე მას დავღუპა. უხარია, რომ აი მჭრეტელობის დროს კონტემპლაცია ქვია მჭრეტელობას, ლათინურად ძალიან კაი სიტყვა ეს. ერთმა თეორია ქვია, თეორია, ხო, გითხარით ეს თეორიული ღვთიურად ხედვის სივრცე, არა? ლათინურად ქვია კონტემპლაციო. კონტემპლაციო საინტერესო სიტყვა არის. Temple, templum ლათინურად არის ეს ტაძარი, არა? კონტემპლაციო ნიშნავს რა? შეტაძრება საკუთარი ინტელექტის. ხო, აი გარეთ მიედინება დრო, რაც არა გაჩერება, მაგრამ შენ ამ მედინ დროს განერიდე და შეიტაძრე შენი ინტელექტი, შენი თავი, რომ დაფიქრდი მარადიუზე, დაფიქრდი მარადისობის გადასახედიდან დროზე. აი ამას დაკარგავს ფაუსტი მეფისტოფელის აზრით, თუ ჩაერმება ამ ცხოვრების ფერგულში და მას მალე მეორე ადვილად გამოიჭერს. ამიტომ ჩვენი გამოსვლა, გარკვეულია, ჩვენი გამოსვლა საკუთარი კონტექსტიდან და დასმა უზოგადესი უნივერსალური კითხვების არის ჩვენი გზა თავისუფლებისკენაც. იმიტომ რომ კონტექსტები, რომლებშიც ვართ, არ არის გარანტია, რომ სწორი კონტექსტები არის. არ არის გარანტია, რომ მოიცავენ ჭეშმარიტებას. პირიქით, შეიძლება ისინი ღალატობდნენ კიდე ჭეშმარიტებას და არა მარტო ღალატობდნენ, აქტიურად უპირისპირდებოდნენ კიდე ჭეშმარიტებას. ანუ იმ ღთიურს, იმ ნამდვილად ნამდვილს. ამიტომ აი გამოსვლა მნიშვნელოვანი და აი კულტივაცია აი ამ ინტერესის. აი ბერძნების ფილოსოფიის ფილოსოფიურ ტრადიციაში ზუსტად ეს არის. აი ამის კულტივაციაზეა ლაპარაკი. ეს ჰერაკლიტეს ტრადიცია, ჰერაკლიტემ კარგად გამოხატა უბრალოდ ეს ტრადიცია, რომ ნუმისმენტ მე უსმენთ სიტყვას, ლოგოს და მივიდეთ ერთიან დასკვნამდე, რომ სამყარო ერთიანია, სამყარო ერთია. ყველა შეგვიძლია გავიზიაროთ ის ერთი უნივერსალური აზრი, რაც სწორი აზრია სამყაროს და ვეძებოთ ეს ერთი უნივერსალური აზრი, არა ბერძული, არა სპარსული, არა ქართული, არა რუსული, არამედ აი უნივერსალური აზრი, მეცნიერული, თეორიული აზრი სამყაროს. და ამის როგორ თქვა, ამაზე ფიქრი გახდა შენი ცხოვრების კრედო. აი ფილოსოფოსი ისაა, ვისაც ეს ფიქრი წამიერი კი არ არის, არამედ ის უძღვნის თავისთავად ასეთ ფიქრებს. ამაზე ანეკდოტები იყო ბერძულ ამ კულტურაში, ხო, ფილოსოფოსებზე ანეკდოტები იყო, მაგრამ თალესზე იყო ესეთი ანეკდოტი, რომ ვარსკვლავებს უყურებდაო და ჭაში ჩავარდაო. ხო, რაც უნდა გაგცინებოდა. აი თალესი და შტერია ჭაში ჩავარდა, მაგრამ ხო ჭაში ჩავარდა, იმიტომ რომ ვარსკვლავებს უყურებდა. ვარსკვლავის ყურებას ამ ეს დიდი აზრია. სამაგიეროდ ვინც ვარსკვლავებს არ უყურებდა, ის სხვა ჭაში ჩავარდა. არა ფიზიკურ ჭაში, არამედ ჩავარდა ჭაში ცრუ იდეების, ცრუ ინერციების, რომელიც საკუთარი კულტურა მისცა. თალესი კიდე ამ ინერციების სხვერპლი არის. ის ჩვეულებრივ ფიზიკურ ჭაში ჩავარდა, მაგრამ ვარსკვლავებმა გადაარჩინეს, რომ ის არ ჩავარდნილიყო ამ ცრუ შეხედულებების ჭაში. ამიტომ აი გამოსვლის კულტურა ძალიან მნიშვნელოვანია ფილოსოფიაში. პლატონს გაგახსენებთ, ხო? პლატონის ერთ-ერთი მთავარი ალეგორია, მისი რაც მთავარი კი არა, უფრო ყველაზე პოპულარული ალეგორია პლატონთან, არის ეს მისი გამოქვაბულის ალეგორია. რა არის გამოქვაბულის ალეგორიის იდეა? აი შენ აიგლიჯე შენი თავი ყოფითი ყოველასთვის მისაღების შეხედულებებისაგან. შენებური ხედვა განავითარე ჭეშმარიტების შუქზე. დაინახე ჭეშმარიტების შუქი, დაეჭვდი იმაში, რაც გაქვს, რომ სპეციალურად კი არა, ეჭვი ეჭვისთვის. დაეჭვდი ჭეშმარიტების შუქზე. და სადაც გაგიყვანს ეს ეჭვი, ვაშკაცურად მიყევი, მისდი ამ ეჭვს. და იქნება აღმოაჩინო, რომ ის რეალობა, რასაც ხვევი ნამდვილ რეალობად თვლიდნენ, სულაც არ იყო ნამდვილი რეალობა და ნამდვილი რეალობა მიღმა არის ამის, სხვაგან არის. კადგადი იმ რეალობაში. იმ შუქით დასხივდი, ასე თქვა ჩვენ. და მე შემოდი და მე დაინახე რა არის არასწორი შენს კულტურაში.
იმოგზაურე სხვა კულტურაში, ანუ მარადიულ კულტურაში იმოგზაურე, ურხევ კულტურაში, იდეების სამყაროს ეძახის ამას პლატონი, სადაც ნამდვილი ჭეშმარიტ იდეების სამყაროს კულტურა, ასე ვთქვათ, რომელიც ადამიანს არ შეუქმნია, ღვთიური არის. აი, იმოგზაურე, დასხივდი იმითი, დაბრუნდი და მერე ნახე, აი შენთან რა ხარვეზებია. ვინც ამ მოგზაურობას ჩაატარებს, ხო ის დაინახავს ხარვეზებს, ის დაინახავს რაღაც ისე არაა ჩვენთან. და მერე ეს აქტიური როლიც აქვს, ანუ შენ უნდა შეცვალო მერე ეს შენი ვითარება შენს ქალაქში. გამოდის ფილოსოფია სულაც არ ყოფილა ესეთი სხოლე ამ მოცალეობაში, მოცლილი ხალხის ასე თეორიული დაფიქრება, სულაც არ ყოფილა არა პრაქტიკული. პირიქით, ერთადერთი კეთილი საქმე შეუძლიათ მათ გააკეთონ, რომ საზოგადოება არ დალყეს. არ ვიცი, რამხელა ბოროტევები შეიძლება მოხდეს, როცა ეგეთი ხალხი არ არის. გამოჩნდება ვინმე ჰიტლერი და იტყვის, რომ ებრაელები დაბალი რასაა, ან ხალხი კაცობრიობის მტრები არიან. მოდით ებრაული საკითხი გადავწყვიტოთ ერთხელ და სამუდამოდ და საშინო ბოროტებაში გახვია მთელი ერი. და ამ დროს ადამიანი ვინც გავა ამ კონტექსტიდან და შეხედავს გარედან, იტყვის, სისულელეა ხო ეს ყველაფერი. და მე რეჩი შემოვა და აქტიურად იწყებს ამისთვის ბრძოლასაც. აუ ესეც მნიშვნელოვანია, ხო? შენ არა მარტო ხედავ თეორიულად რა არის მართალი, არამედ თეორიულ ხედვას აქცევ შენი მოქმედების პრინციპად. ანუ შენ შეიყვარებ ამას იმდენად, რომ უკვე ვეღარ იტანი სიცრუეს, სიმცხეს ვერ იტან. კიდე რომ აი ებრძოლო კიდეც ამას. დაუპირისპირდე აზარტი ჯიგრით, ასე ვთქვათ, შენ ჯიგრად აქციო, შენ აზარტად აქციო ჭეშმარიტების სიყვარულო. ეს არ არის, ეს გარკვეული რელიგიური განცდა არის. შეიძლება არ დაარქვა მას ის რელიგია, რომელიც არის პიროვნულ ღმერთზე, მაგრამ აი რელიგიური იმაზრით, რომ აღიარებს რაღაც ობიექტურს, ზეადამიანურს, ღვთიურს, რომელიც ადამიანს უნდა გადაიტვიფროს თავის თავზე და ადამიანურ ცხოვრებაში შეიტანოს. რომელიც არის უნივერსალური, თარგმანებადია ყველა კაცობრიობის ყველა ენაზე, კაცობრიობის წარმომადგენლების ყველა ენაზე. ყველასთვის შეიძლება გაზიარებადი იქნას. შეიძლება ათეისტს ჰქონდეს გავსი განცდა. აი ერნესტ ჰემინგუეის ძალიან კარგი რომანი, ერთ-ერთი შედევრი მისი, ეს ვის უხმობს ზარი. For whom the bell tolls. აი რობერტ ჯორდანი მთავარი გმირი ამ ნაწარმოების, ათეისტი არის, არ წამს სულის უკვდავების, მაგრამ აი რატო თუ არ წამს სულის უკვდავების, რატო იბრძვიო ასე? იცი რატო იბრძვიო? რატო იბრძვიო ესპანეთში იბრძვის ფრანკოს რეჟიმს, ხო? ფაშისტურ რეჟიმს და იცი რატო? აი ფაშიზმს გძნობ, რომ ფაშიზმი ტყუილი არისო და არ მინდა იპარპაშოს ტყუილმა. აი რითიც ის გძნობს, რომ ფაშიზმი ტყუილია, იქამდე რომ თავის დადება შეუძლია, რომ ეს ამ ტყუილმა არ იპარპაშოს? აი მას ქვია რაც ღთიური იმპულსი მასში. ზად ზე ადამიანური მასში. ის არამედ რომ ჩემთვის არის ტყუილი მხოლოდ. ის არის მთელი კაცობრიობისთვის ტყუილი არის. ამიტომ მე მთელი კაცობრიობის სახელით ვიბრძვი ესპანეთში ამას წინააღმდეგ. აუ ესეთი რამე კი შეიძლება ჩამოვაყალიბო, მხოლოდ როცა გადიხარ ასე ვთქვათ, შენი კონტექსტიდან ყოფნის გამბედაობა, რაც შენ კონტექსტს დააკვირდე გარეთ. აი სახარებაში ეგეთი ტერმინი არა, იესო ეუბნება თავის მოციქულებს. ხო, კარგად დააკვირდითო თქვენში სინათლე, რომელიც თქვენში არისო. ანუ ის ფასელობები, ის ძალები, რომლებიც გატარებენ თქვენ, ის სინათლე, რომელიც თქვენშია, სიბნელე ხომ არ არისო? აი საიდან უნდა დააკვირდეო? უნდა დააკვირდე აი მოცალეობის სივრციდან, აი სივრციდან, როცა მოცლილი ხარ ყველა შენი ვნებისაგან. და ცდილობ მაინც, რომ გახედო სამყაროს ღთიური თვალი. დოსტოევსკიზე იყო ეს თქმა, იყო დოსტოევსკის რო ხრეტდნენ, ნუ დაეხრიკათ ფიოდორ დოსტოევსკი და ტომარა ქონდა ჩამოცმული და ბოლო მომენტში, როცა უკვე უნდა ესროლა თოფი, მივიდა ბრძანება იმპერატორის, რომ შეიცხალოს და დოსტოევსკი ადამიანური თვალები ჰქონდა და ამ ფაქტის მერე ანგელოზის თვალები ჩაუსვეს თვითონ და იმ ანგელოზური თვალებით უყურებდა მერე სამყაროს. ეს ისე უბრალოდ თქვი, რომ აი ეს დაკურების რაღაც წერტილი აიღო, ღვთიური წერტილი და იმ დაკურების წერტილიდან შეამოწმო ყველა შენი სინათლე, შუქი რაც შეშია. ხომ არ არის სიბნელე? ანუ ისაც სიკეთე გონია, მართლა სიკეთეა თუ არა? ეცადო აი საკუთარ თავი ტყავიდან გამოძრე თითქოს და აი გარედან დააკვირდე შენთან. ეს აუცილებელია ქალაქისთვის, შენი თუნდაც შენი კონკრეტული პოლიტიკური ვითარებისთვის, კონკრეტული
შენი რა ვიცი ოჯახის ვითარებისთვის იმიტომ შენ ეს შუქინა შეიტანო მე შენ ცხოვრებაში ცალკე არ უნდა დატო ეს აკეთა მე ასე ვცხოვრო შენ თვითონ დისონანს რო გძლობ გინდა შეავსო ეს დისონანსი და შენი ყოფითი ცხოვრება დაამსგავსო მარადიულ იმ იდეებს მარადიულ ამ ფასეულობებს რაც აღმოაჩინა ასე დაუინტერესებელ ყოფითად დაუინტერესებელ აზროვნებაში გამოდის რომ დროით სამყაროს უყურეო მარადიულის თვალებითო მარადიული თვალებით შეხედე დროით სამყაროს და მაშინ შეიტანე კორექტივი ეს პლატონის იდეა არისტოტელესთანაც ასე არის არისტოტელეს არ აქვს იდეების სამყაროზე ესე სწავლება მაგრამ არისტოტელეს აბარებს რომ ყველაზე მაღალი სტილის ცხოვრება არის ლათინურად ასე ქვია ვიტა კონტემპლატივა მჭრეტელობითი ცხოვრება მჭრეტელობითი ცხოვრება ზუსტად სადაც კულტივირებს შენ თავში ასეთ ფილოსოფიურ დაინტერესებას სამყაროზე და ადამიანის დანიშნულებით მასში. და აი ამას არისტოტელესის პოლიტიკური დანიშნულებაც აქვს, რომ შენ თუ ფილოსოფოსი ხარ, ღვთიური ხარ, თვითმკმარი ხარ, არ ჭირდება სხვების შექება. მეომარს დაუშვათ შექება ჭირდება მოქალაქეების, რა მაგრად იბრძოლა და მე ამ ჯარის ნადავლიდან უფრო მეტს მას მისცემენ დისტრიბუციური სამართლით არისტოტელესთან, ვინც მეტი მისცა ქალაქს, ქალაქიც მას მეც გამოუყოფს თავისი მოგებიდან და კი ბატონო, ის ელის რაც ქალაქის დაფასებას. მაგრამ ფილოსოფოსი თვითმკმარი არის თავის აზროვნებაში. არავის დაფასებას არ ეძებს, მას არ ჭირდება დაფასება მის აზროვნების ნაწილში არ შედის. ის აზროვნებს უბრალოდ თვითონ ეს ხდება მისი თვითმკმარი ინტერესი, ცხოვრების აზრი, კრედო და არც უნდა არავის დაფასება ამის გამო. ანუ ყველაზე ღთიური ხდება, ყველაზე თვითმკმარი, თვითმკმარი, ანუ ღთიური. გამოდის მას ქალაქის არ ჭირდება პრინციპში, მაგრამ ქალაქს ჭირდება ის, იმიტომ ერთადერთი ეგეთი ხალხია, ვინც არ არის ჩაბული ქალაქის ასეთ ყოფით ფერხულში. ის შეუძლია ფერხულის გარეთაც დადგეს, გარეთან დააკვირდეს ამას. და თუ რამე არასწორია, შეიტანოს აცვლება. ანუ ფილოსოფოს არისტოტელესთანაც პოლიტიკური განზომილება და დანიშნულება აქვს. თვითონ გამიჯნულია, ღთიურია, თეორიული ცხოვრებით ცხოვრობს, ვიტა კონტემპლატივა, ანუ კონტემპლაციური ცხოვრებით. მაგრამ ამავე დროს არის ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქისთვის. ქალაქის კანონების შეხედოს, მართლაცორი კანონებია თუ არა. მართლა ქნიან ადამიანებს უკეთეს ადამიანებად ეს კანონები თუ არ ქნიან. ეს სოკრატული იდეა არის, ხო, გითხარით, შეიცან შენი თავი. შეიცან შენი თავი, არა, როგორც დინახარ შენ, როგორც წარმატებული მოჭიდავე მაგალითად, ან წარმატებული ვაჭარი, ან წარმატებული პოლიტიკოსი, არა. შენ შეიცანი შენი თავი, დინახარ შენ, როგორც წარმატებული ადამიანი. აი რა არის? შენი ადამიანური წარმატება. იმიტომ რომ შენი წარმატება როგორც კარგი სპორტსმენის შეიძლება არ იყოს თანაზიარი შენ ადამიანური წარმატებასთან. შეიძლება ეს სპორტული წარმატება მიაღწიო, რა სპორტული წარმატებას მიაღწიო რაღაცა ცუდი გზებით, რაღაცა ფლიდობით დაუშვათ. ან რამე ბოროტი ვნების გამო შენ გახდე ჩემპიონი, მაგრამ რაღაც ბოროტი ვნებით. დიდი სპორტსმენი ხარ, მაგრამ ცუდი ადამიანი ხარ. დაუშვათ, წარმატებული პოლიტიკოსი ხარ. მაგრამ ეს წარმატებას მიაღწია რაღაცის ხარჯზე დაუშვათ შენ არ განავითარე შენში რაღაც მოწყალების და სხვა ისეთი თვისებები რაც შენ უფრო კარგ ადამიანად გახდი და ანუ ბერძებს გავუშვათ ხედავ რა კი ბატონო წარმატება ყველა დარგში არის წარმატება მაგრამ რა არის უზოგადესი წარმატება რასაც ადამიანური წარმატება ქვია რა არის ის კარგი კაცი ვარგისი კაცი რა არის ვარგისი პოლიტიკოსი კი არა ვარგისი სპორტსმენი კი არა ანუ ვარგისი და ორატორი. ანუ ვარგისი კაცი რა არის? რა არის უნივერსალური კატეგორია? ხო, აი ესა გნოთის ავტორი, შეიცან შენი თავი. და აი ეს სივრცე თუ აღმოაჩინე შენში, უცებ აღმოაჩინე რომ ეს სივრცე უსასრულო არის. იმიტომ ამაზე ფიქრი არის, წარმოადგენთ მრავალწახნაგოვანი, ფართო, უამრავ ნიუანსს აღმოაჩინე, რაც ადამიანს უკეთეს ადამიანად ხდის. საინტერესოა რომ აი ეს მე ვილაპარაკ, ამიტომ სოკრატე რას ამბობს? ამის გარეშე ცხოვრებას აზრი არ არის. განუხილველი ცხოვრება, ცხოვრება რომელიც არაა მიმართული თვითშემეცნებაზე, არ ზღირსო ცხოვრება. ამბობენ სოკრატეს ეუნევიან სასამართლო პროცესზე მის წინააღმდეგ, რომ აი შეწყვიტეო რა ფილოსოფოსობაო. ნერვებს გიშლი ასე ვთქვა. ჩვენს ბავშვებს ამხედრებს ჩვენს წინააღმდეგ მათ ასწავლიოს სულ შეკითხები დაგვისვან, არაფერს არ გუჯერებენ პირდაპირ და ჩვენც ნერვებს გიშლი, ჩვენ გონია რომ ვიცით რაღაცა, შენ კიდე განახებ რომ არ ვიცით თურმე და ამის გამო მოკლედ ბუნტის თავი ხარ ქალაქში ერთი სიტყვით.
და შეწყვიტე ეს ფილოსოფოზობა და შეგინარჩუნებ ციცოცხლეს. სოკრატეო, ერთი წამით არ უნდა ვიცოცხლო თუ შევწყვეტ აზროვნებას ვინ იმის შესახებ თუ ვინ ვარ მე. ამის გარშე არ მომესით 5 წუთი ცხოვრება, სადაც მე ამაზე ვიფიქრებ ვინ ვარ მე და რა არის და რა ჩემი ადგილი სამყაროში. მომესით 100 წელი ბედნიერი ცხოვრება ამ ფიქრის გარშე. დაულაპარაკებლად ავირჩიო იმ 5 წუთს, სადაც ამაზე ვიფიქრე. აი ეს მომენტია, ხო? ამისთვის გავშალე. კაუზა ფინალის, კაუზა ფინალის ეს ლათინური სიტყვა საბოლოო მიზანი. საბოლოო მიზანი, ფინალური მიზანი, დანიშნულება ადამიანის არის, ამაზე დაფიქრდეს. ხმაწვილი უნდა სწავლოს საცნობ თავისა და ვინ არის სიდან მოსულა, სად არის წავასა და არ მარტო ხმაწვილი ნებისმიერი ადამიანი. არ მარტო ბერძნულ კულტურაში ასე, ბიბლიურ კულტურაში. ბიბლიურ კულტურაში არის ეგეთი მოცალეობის დღე არჩეული, არა? არის ეგეთი ბიბლიური გადმოცემა, სიმბოლური გადმოცემა, რა თქმა უნდა, ეს დღეები არ არის ფიზიკური დღეები, არა? ღმერთმა შექმნა სამყარო 6 დღეში და მეშვიდეზე დაიცვა. სიმბოლოებია ეს, რა თქმა უნდა. તો 6 დღეში ვერ შექმნა სამყარო, ცხადია, იმიტომ რომ ის რითი ჩვენ დღეებს ზომავთ, თვარე და მზე და ვარსკვლავი მეოთხე დღეს შექმნა და მანამდე ის სამი დღე რითი იზომებოდა და შეუძლებელია გაიზომოთ ჩვეულებრივი დღით, ხო? რა სხვა რაღაცაზეა ლაპარაკი. მაგრამ საინტერესოა რომ აი ებრაული წინასწარმეტყველური ტრადიციის ამ კულტურაში ერთი დღე იყო გამოყოფილი, რომელიც უნდა მიგეძღვნა ღმერთისთვის და არ უნდა გემუშავო. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? მარადიულზე დაფიქრებული ხავ. ამ მარადიულზე დაფიქრებულის გაკყოლო და მერე მთელი კვირა, იმიტომ რომ ყოფითი საქმეებიც ამ დაფიქრების შუქზე გენახა. აი ეს რომ გამოგერიცხა ეს დღე, დღესასწაული, სასწაული, დღესასწაული, ხო? დღესასწაული საინტერესო თვა, სასწაული, დღესასწაული. რაღაც უნდა ისწავლო ამ დღეს, მარადიულზე უნდა დაფიქრდე, მარადიული ცოდნა უნდა შეიძინო ამ დღეს. აი დღესასწაულის გარეშე ადამიანი ცოდავს, რითი ცოდავს? იმიტომ რომ ჩაეფლობა ამ ციბრუთში, ამ ორომტრიალში დროის. და დროს ვეღარ შეაფასებს ზედროული კრიტერიუმი. დროის სრულობას ვეღარ შეაფასებს აი ამ მარადიული კრიტერიუმი. ამიტომ შაბათს დასვენება არის აუცილებელი. თქოს აი შაბათს გაიძულებენ შენ არ იმუშაო, იმიტომ დიდ ცოდვადიც თქვა მუშაობა. იმიტომ შენ ისევ რაღაცა დროის სისტემაში ხარ. აი მოიგლიჯე შენი თავისგან ეს მუშაობა და დაფიქრდი პარამეტრებზე. ეს ფიზიკურად გაკავება შენ. ფიზიკურად დაკავება, რომ გრძელდება კვირითი კვირა მთელი ცხოვრება, ეს შენში აჩენს გარკვეულ რიტმს. სწორ რიტმს ასვთოთ, რომ შენ შეხედო ყველაფერს აი ამ დღესასწაულის გადასახედიდან. ამიტომ მტრები, ებრაელი ხალხის მტრები, ძველახმაში რომ კითხულობ ამ მტრებზე, ხო, და ფსალმუნებში მაგალითად ან წინასწარმეტყველების სიტყვებში, იქ მტრები ცდილობენ რომ გავაუქმოთ ღმერთის ყველა დღესასწაული. აი მაშინ დავიმორჩილებთ ამერს. მაგრამ თუ სანამ დღესასწაულები აქვთ, სანამ ისინი მარადისობის პერსპექტივიდან უყურებენ დროს, ღმერთის პერსპექტივიდან უყურებენ, მანამდე მათ ვერ დავამარცხებთ. მართალია, არის ახლა ამაში არასწორი გაგებები ქონდა ამ შაბათს არ მუშაობას, ეს სახარებაში ეს დაგმობილი არის ასეთი კერთაყვანისმცემლური არ მუშაობა, ხო? კარგი საქმის არ გაკეთებაც, მაგალითად უჭირს ადამიანს ავატარი და ექიმი არ უნდა მივიდეს და არ უშველოს, იმიტომ რომ მაშინ მუშაობა. ეს არასწორი გააზრება. ჩემი ერთი ჰოლანდიელი ლექტორი მიყვებოდა ეგეთ რაღაცას ბელგიაში ანტვერპენში. რა გაიტანა რაღაცები? რაღაცები კი, მაგრამ რაღაცები არ შემოვა. ანტვერპენში ცხოვრობდა ჩემი ლექტორი, ეხაც ცხოვრობს და ეს რამეს ვიყავ რომ ებრაელთა კვარტალში ვიქირავე ბინაო და მოვდივარ ერთხელ პარასკევს საღამოსო და გადამიდგა წინეს ხასიდური კულულებით ეს ებრაელი კაციო და მეუბნება სინათლე ანთია და ბავშვებს ეძინებათო საღამო იყოლო. მე მეკონა რაღაც ხასიდური სიბრძნე მითხრავ. და მე მივხვდი თურმე რას მეუბნებოდა რომ თვითონ არ შეძლო სინათლის ჩაქრობაც კი. იმიტომ რომ ეს შაბათი დაიწყო უკვე საღამო იყო პარასკევის და ბავშვებს ეძინებოდა და მას არ შეძლო ჩაეკრო სინათლე ბავშვების ოთახში, უკვე მუშაობა ჩაეკლებოდა. ამიტომ მას ეუბნებოდა გოის არა ებრაელს რომ შენ ჩაუკრო ჩემ ბავშვებს სინათლეო. და ეს კიდე ეს პერვერსია არის ეს არა ზედმეტობაში გადასვლა უკვე და აი სახარებაში ეს რა თქმა უნდა დაგმობილი არის ესეთი კერთაყვანისმცემლური ფაქტორი მიდგომა მუშაობის მიმართ რომ კარგი საქმის გაკეთებაც არ შეიძლება. იქ ესეო სხვარი რო გივარდებოდესო
ორმოში სადმე ხო აი მოიყვანო იმ სხვარსო და შენ თუ მე თუ ადამიანი განკურნე შაბათსო ამაზე ამას მაყვადრი თუ ანუ ეს არის ჯო შაბათი არასწორად არ უნდა გაიგო რომ კარგი საქმის გაკეთება არ შეიძლება მაგრამ ყოფითი საქმე აი არის ციბრუტიდან ან დროითი გარემოებიდან ან არის აღარიყო ჩაფული გამოდი და დაფიქრდი მარადიულზე აი ძალიან მნიშვნელოვანია ეს დაფიქრება მარადიულზე აი ქრისტიანობის ბოლო წიგნში სხვა აპოკალიფსიც ამაზე არის ეს ნიშანი ანტიქრისტეს ნიშანი რა არის შუბლზე და მარჯვენა ხელზე რომ არც ფიქრებში არც საქმეებში მარადისობა აღარ იქნება ის მარტო დროში იქნება გათქვეფილი და დროში გათქვეფა არის ზუსტად აი ესეთი დამონება დროის მონობა და მნიშვნელოვანია რომ არ იყო დროის მონო არ იყო კონფორმისტი პავლე მოციქულზე იცითო ნუ თანახად ეკმნები ამ ქვეყანას არამედ იყავი მარილი ამ ქვეყნის შენ სხვანაირი ლოგიკით მარადისობის ლოგიკით ცხოვრე და არა ამ ქვეყნის ლოგიკით ხო თქვენ ხართ მარილი ქვეყნისა ეს საქარებაში წერი ნუ თანახად ეკნები ეს ზოქართული სიტყვა მაგრამ რო თარნა ახალი ქართული შე ან კონფორმისტი ნუ იქნები კონფორმო არის ლათინურ სიტყვა ხო კონფორმო თანახად ეკნა კონფორმო ანუ თანახად ეკნები ესე იგი იმ ლოგიკით ვეთანხმები ამ ლოგიკას, ამ ლოგიკას მივყვები. აღარა მაქვს კრიტერიუმი, რომ ამ ლოგიკას უფრო მაღალი ლოგიკით დავაკვირდე. ანუ მარადისობის სათვალეები შევხედო, ასე თქვა, ხო? Sub species eternitatis, როგორც სპინოზა ითქო და მარადისობის თვალით შევხედო დროს. ვილაპარაკე, რომ ეს ბერძნულ კულტურაში, ბიბლიურ კულტურაში, ქრისტიანობაშიც აი ამ მარადისობის კულტივაცია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ქრისტიანობაში ამან მიიღო ესეთი მონასტრული კულტურის ინსტიტუციას გაჩნდა. რა არის მონასტრული კულტურის ინსტიტუცია? ეს მონასტერი ნიშნავს გარიდებას ისტორიული, პოლიტიკური, სოციოპოლიტიკური სამყაროდან, გარკვეული დაძაბულობის ველის შექმნა, სადაც ჩვენ სისტემურად და დისციპლინირებულად ფიქრობ მარადისობაზე. შენ რეჟიმს იცხობ ცხოვრების ისეც სანაც ეს მარადისობაზე ფიქრი ხდება შენი მთავარი რაღაცა კრედო ცხოვრების ამის მიხედვითა ყველაფერი აწყობილი ამ რეჟიმში მარადისობის რეჟიმში ცხოვრობ მოწესეს ეძახიან რაღაც იმ წესით რომელიც მარადიული წესია ეს ნოსტალგიის კულტურაა გარკვეული იმიტომ რომ მარადიულისთან ურთიერთობა არის რაღაც ნოსტალგიური ურთიერთობა შენ გძნობ რამდენად დიდია შენზე აი ეს მარადიული და უსასრულო უსასრულო იყო შენში სევდას რომ შენ თვითონ სანამ ამას დაეუფლები სანამ იმ სრულყოფამდე ახვალ რამდენ ხელა დისტანცია გასავლი და როგორ შორსა ხარ აი ამ სრულყოფისაგან პასკალი ამას ეს რაღაცა ბლეს პასკალიო ღმერთმა ორი ტიპის უმეცრება მოგცა ერთი უმეცრებაო საკუთარი ამ საკუთარი დაცემული მდგომარეობის საკუთარი ნაკლების უმეცრება საკუთარ ნაკლებში ცნობთო მატორას ფრაგმენტებში. იმიტომ თლიანად რომ დავინახოთ, რამდენად დაზიანებულები ვართო და რამდენად ბევრი ხარვეზი და ბევრი ბოროტებაა ჩვენშიო, სასწარგოთილებაში ჩავარდებითო და მისი გამოსწორების იმედი აღარ გვექნებოდა. მაგრამ მეორე უმეცრებაც მოგცაო, მერთვა, რომ მარადიული სიკეთის და სრულყოფილების უმეცრებაც, იმიტომ რომ დავინახოთ, რამდენად დიდია ეს ჩვენზე. მაშინაც იმედ დავკარგავთ და რომ ვერავისვერ მივახწოთ იმას. ამიტომ ეს უიმედობაში რო არ ჩავარდეთ, ან ერთი სახით, ან მეორე სახით, გვაქვს ეს ორმაგი უმეცრება, რომ თლიანად ვერ ხედავთ, მარტო ფრაგმენტებში ხედავთ სრულყოფილებასაც და მარტო ფრაგმენტებში ხედავთ საკუთარ ნაკლებსაც. და აი ამ დაძაბულობის ველში ორი უმეცრები ჩვენ ვითარდება. ამ განვითარებას გითხარ და რა ნოსტალგიური განზობა, ნოსტალგია მონატრება, ხო? მე მენატრება რაღაცნაირად, აი ეს სრულყოფილება. და მონატრების ტრადიცია ეს მონასტერი მონატრება, ხო? რაღაც ჟდება ეს ორი სიტყვა ერთმანეთთან. მონასტრებში არის მოცლილობა, მოცლილი ადამიანების სხოლე აქვს მონასტრებში, რომ მოცლილები იყვნენ, რომ მოინატრონ დისციპლინირებულად მონატრებისგან შექმნა ღმერთის მონატრებისგან და უსასრულობის მონატრებისგან შექმნა რაღაცა კულტურა და ტრადიცია და დისციპლინა წესრიგი რაღაცა მოწესრიგებული ცხოვრება მონატრების ნიშნი კულტივაცია მონატრების ეხა ჩვენთან
ჩვენს ტრადიციაში გაგახსენებთ სათხდება სიტყვა მოცალეობა. მოცალეობა ხდება თუ სწორედ მახსოვს პირველად ხდება შოთა რუსთაველთან. შოთა რუსთაველს აქვს ერთი ფრაზა. მიჟნურს ჭირდება სხვადასხვა თვისებები, დაუშვა ვაშკაცობა, სილამაზე, მოთმერის უნარი, საკუთარი შეყარებულის აუშვათ რა, თუნდაც გაბრაზების და პატიების უნარი, ბევრი რაღაცა. სიმდიდრეც ჭირდება და მოცალეობა, რა იქნება და მოცალეობა. აი სიმდიდრე და მოცალეობა ერთად არის, ხო? სიმდიდრე მოცალეობა, სიმდიდრე გაძლევს მოცალეობის სივრცეს. აი რუსთაველთან არისტოტელური იდეა გატარებული, რომ იმიტომ ხარ მდიდარი, რომ იყიდო მოცალეობა. ყველაზე ძვირფასი რა შეიძლება იყიდო თუ ფილოსოფიური სულისკვეთება გაქვს, არის მოცალეობა. ანუ მიჟნურის არის მდიდარი და აქვს მოცალეობა და რისი მოცალეობა აქვს? უფრო დაუკვირდეს ამ გრძნობას. თუ ეს გრძნობა ღთიურია, გლეხს დაუშვათ, ვინც სულ მინდორში არის გავარნილი და მუშაობს, ვაჭარს, რომელიც სულ მოგებაზე ფიქრობს, არა აქვს მოცალეობა, დაფიქრდეს, რა არის შეყვარების ფენომენი. რატო არის ეს ღთიური? რატომ აახლოებს ღმერთთან? რას მასწავლის? მიჯნურობა განასწავლებს, არა? ბრძენსაც კი ასწავლის მიჯნურობა რაღაცას. რას მასწავლის? ამიტომ მიჯნურობაც ეს ტრფიალებაც ეს რაღაც ამაღლებული ტრადიცია არის, კულტურა არის. რასაც ჭირდება მოცალეობა, არა მოცლი, ვერ დააფასებს ამას. აი ესეც რა არის ეს მიჯნურობა? გაახლოებს ღმერთთან, ხო? გაახლოებს ფილოსოფიურ სიყვარულს, ბაძავს, ბაძველი მიჯნურობა, ხო? როგორც ფილოსოფოსი არის შეყარებული მარადიულ სრულყოფილებებზე, იდეებზე, ღთიურ იდეებზე, ისე მიჯნური შეყარებულია და ბაძავს ამ ფილოსოფიურ შეყარებას, რომ თავისი სული გაიუმჯობესოს აი ამ შეყარებაში, ამ სიყვარულში. მოცალეობა. ეხლაც აბსოლუტურად იგივე დანიშნულება აქვს ამ ყველაფერს. იმიტომ ეხლა კიდევ უფრო მეტად დაუბრუნდები ამ მომენტს, რომ დღეს ჩვენ გვაქვს აი წალეკვა ინფორმაციით. წალეკილები ვართ ინფორმაციით. გადამუშავების დრო არ გჩება. დაუცილებლად უნდა ვიპოვოთ ეს დრო. საჭირო რაღაც ინფორმაციული დიეტა. გაცრა ინფორმაციის. იმ კრიტერიუმის აღმოჩენა საკუთარ თავში, რომელიც ამ ინფორმაციას შეაფასებდა და მათ შორის რაღაც იერარქიას დაამყარებდა. უნდა ვიპოვო რაღაცა ის ინფორმაციის წყაროები, რომელიც სანდო არის, უნდა დაფიქრდე, რომელია მართლა სანდო წყაროები. თანაც საინტერესოა, რომ დღევანდელი განათლების სისტემა სამწუხაროდ არ გვაძლევს ჩვენ აი ამ იმპულსს. იმიტომ რომ ანტიკური განათლების სისტემა და შუა საუკუნეების განათლების სისტემა მოწოდებული იყო შეექმნა უკეთესი ადამიანი. ადამიანი როგორც თავის თავზე დაფიქრებული, ვინ არის სიდანოსულა, სად არის წავასადაო. თვითშემეცნებაზე დაფიქრებული ადამიანი. დღეს ნებისმიერი უნივერსიტეტის პროსპექტუსი რო წაიკითხო, არც ერთი უნივერსიტეტი, ჰარვარდი იქნება, პრინსტონი იქნება თუ ოქსფორდი იქნება, არ გეტყვის, რომ ჩვენ ვზრდით უკეთეს ადამიანებს. ჩვენ იქ გეტყვიან, ჩვენ ვზრდით წარმატებულ ბიზნესმენებს, წარმატებულ მეცნიერებს. სულ წარმატებულ, აი ეს რაცა ბაზარზე რაც იქნება, მოთხოვნადი ასეთებს. მაგრამ არც და არ არის, არ დევს იდეა, ხო, ლატენტურადაა, თქო, ფონზე, რომ შეიძლება ესეც იგულისხმებოდეს, მაგრამ სპეციალურად არავინ არ გეტყვის, რომ ჩვენ ვაყალიბებ უკეთეს მოქალაქეებს, უკეთეს ადამიანებს. ამიტომ ამაზე დაფიქრება უკვე არის ჩვენი პირადი ძალისხმევის თემა. მაქს ფრიშის ეს ჰომო ფაბერში არის, რომ ჰომო ფაბერი თუ რომანი ნიშნავს ადამიანის წარმოებელი. და ნუ თუ ესა ვარ ჩვენ, ნუ თუ ჩვენ ვართ ადამიანები წარმოებლები. რომელიც რაღაცა ვაწარმოებთ, რაღაც ნივთებს, რაღაცა კონსუმერულ რაღაც მოთხოვნილებებში ცხოვრობთ, კვდებით და არავის არ სწავთ შეკითხვას, რისთვის იყო ეს ყველაფერი. ადამიანიო, როგორც ცხოვრობს, ხო თითქოს არ უცხოვრიაო ესე, არა? თითქოს არ უცხოვრია. ტექნოლოგიის პროგრესზეც არ ფიქრობს. ტექნოლოგიის პროგრესზე არ ფიქრობს მარადისობის გადასახადიდან. ტექნოლოგიის პროგრესზე ფიქრობს დროითი გადასახადიდან. დეკარტე როცა აყალიბებდა ახალ მეცნიერებას და ტექნოლოგიურ პროგრესზე ლაპარაკობდა, ის ლაპარაკობდა მარადისობის გადასახადიდან. ის ფიქრობდა, რომ ტექნოლოგიით ადამიანს შეუძლია თავის გამოყვანა ადამიანის დაცემის მდგომარეობიდან. თავისი გონებით, აი რელიგიურ კონტექსში ხედავდა ამას. რაღაცა შემსუბუქებას ამ ადამიანის დაცემულ მდგომარეობას ამ ტექნოლოგიების და გამოგონებების მეშვეობით. ანუ დეკარტე არ იყო მოწყვეტილი ამ რელიგიურ განზომილებას მეცნიერების შეფასებისას. დღეს მეცნიერულ პროგრესსაც ვაფასებთ ხოლმე კომფორტის, რაც ცხოვრების გახანგრძლივების იდეით.
კაციო, აფრინდა, აფრინდა თვარეზეც კი აფრინდა, აფრინდა ადამიანი, ხო? დაუშვი, კაი, მარსზე აფრინდი, დავიფხარი კოსმოსი, მაგრამ თუ არა მაქვს აზრი, რისთვის ვაკეთებ ამ ყველაფერს? მაშინ კი, კაი, აფრინდი მარსზე და მე თავი მოიყარე. იმიტომ რომ საზრისი არ ქონდა დადგენილი. კამილს შეკითხვა არ ქონდა დასმული, რა, თავი შეკითხვა კამილსთვის ფილოსოფიის, ხო და აზოგადად აზრონების ადამიანის თავი შეკითხვა რა არის? რისთვის ღირს ცხოვრება? რატო არ უნდა მოიყოლა თავი? ესა რადიკალური შეკითხვა, ხო, ფილოსოფიური შეკითხვა. რატო არ უნდა მოიყოლა თავი? აი ასე დაყენება საკითხი, რატო? აი ამაში გვეხმარება ეს დიდი გამოცდილებები ჰუმანიტარული აზროვნების. ვინ არის სიდამოსულა, სად არის წავა, სადაო? შეიძლება ამაზე პასუხი ფიზიკამ არ გაგცეს, ქიმიამ არ გაგცეს, მათემატიკამ არ გაგცეს, მაგრამ დიდი ჰუმანიტარული გამოცდილება, კაცობრიობა, ფილოსოფია, ლიტერატურა, რელიგიური ტექსტები, აი ამაზე გაფიქრებენ ზუსტად. და დღეს ძალიან მნიშვნელოვანია, მითუმეტეს პანდემიის დროს, როცა დეპრესიაში შეიძლება ჩავარდე, რომ იმ საქმეს ვეღარ აკეთებ, შეიძლება უამრავი პროფესია ისეთი, რომ ვეღარ მისდევ ამ პროფესიას. დაუშვათ, რა ვიცი, სასტუმროების ბიზნესი გაქვს და გაჩერებულია ეს ბიზნესი. ვეღარ ქმედითობ, როგორც ყოველდღიური რუტინიდან ამოვარნილი ხარ და შეიძლება სასწავლებელში ჩავარდე. მაგრამ თუ გაითვალისწინებ იმას, რომ ეს დრო შეიძლება გამოიყენო თვითშემეცნებისთვის და თვითშემეცნება ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია ადამიანისთვის, ზოგადად ყველაზე აქტიურებს ადამიანს, შეიძლება სასწავლებელი გადაადნო პირიქით საკუთარი თავის სარგებლობაში მარადიული გაგება. ანუ საკუთარი თავისგან უკეთესი ადამიანი გამოძერწო. ზუსტად იმიტომ, რომ ამ დროს ხდება შენი დაფიქრება ამაზე. თითქოს აი განსაცდელმა სპეციალურად რაღაცნაირად მუშტით იძალა და შენზე და კარგი რაღაცა გაკეთე ამ ძალადობით, რომ დაგაფიქრა იმაზე, რათა ჩაოლებრივ სიტუაციაში შენ ამაზე არ დაფიქრდებოდი. და წაიკითხავ რაღაცებს დიდ ლიტერატურას, სადაც დიდი ექსპერიმენტებია ჩატარებული ადამიანის სულზე. რა არის დიდი ლიტერატურა? ესა ლაბორატორიული ცდებია ფაქტურად ადამიანის სულზე, სადაც სულის ლოგიკას ადგენენ. აი, ბავშვად მიყვა ადამიანი ამ რაღაცა ვნებას. შეიძლება ისტორიულ ყოფი ცხოვრებაში მე ვერც ვნახო ისეთი რაღაცა, რაც დაემართა ოიდიპოს მეფეს. მაგრამ აი სოფოკლემ შექმნა რაღაც ექსპერიმენტი, რომ ოიდიპოს მეფე ბოლომდე გააყოლა თავის რაღაც ამბიციებს, ყოფით ამბიციებს, მას უნდა ძალაუფლება, სიმდიდრე. აი ამას რახან მიყვებოდა, ვერ დაინახა ის, რომ საკუთარ მამას კლავდა, რომ საკუთარი დედა მოყავდა ცოლად. სანამ არ დაითხარა ის თვალები, რომელიც მარტო დროით სამყაროს ხედავდა, მანამდე კატასტროფა დაემართა, კატასტროფაში ჩავარდა. ანუ გეუბნება, რომ აი ეგეთი რაღაცა შენ შეიძლება დაგემართოს, თუ მარადიულზე არ დაფიქრე, თუ მარტო დროში იყავ. დიდი კატასტროფები მოხდება შენ ცხოვრებაში. შენს გვერდით ხალხს გაზის კამერებში შეიყვანენ და შენ ამას გაატარებ. იმიტომ არ დაფიქრდი აი ამ საკითხებზე. იგივე შურისძიება მაგალითად, რა არის შურისძიების ნება? თიკოს, მოდი ვიქნები მე შურის მაძიებელი, ხო? ცოტათი ვიქნები რა. ცოტათი გავიკარებ ამ ნებას და ცოტათ, მაგრამ დააკვირდი რა საკეთებ შენ, რა შემოუში შენ თავში. აი რომ გაყო შურისძიების ლოგიკას ბოლომდე, თელი ჯიგრი, თელი გული და სული, აი ამ ლოგიკას ბოლომდე რომ მიეცე, რა მოგივა? რა მოგივა და ის მოგივრაც მედეას მოვიდა. შულებს საკუთარი შულების დახოცვა მოგიწევს. საბოლოო ჯამში შურიზიების უნება იქამდე მიგიყვანს, რომ მოგაძულებს აბსოლუტურად ყველაფერს, რაც ადამიანს ხდიდა აქამდე. ვალდებული გახდები ამისთვის, ხო? მედეა ხვდება, რომ ბოლომდე შურიზიება მარტო მაშინ იქნება, სანამ ბოლომდე განადგურებს თავის ქმარს და ბოლომდე განადგურება მაშინ იქნება, თუ შულებსაც კი მოუკლავს, ანუ თავის შულებსაც მოუკლავს. ლოგიკურია ეს ყველაფერი, ხო? აი დიდი ლიტერატურა, დიდი ფილოსოფია მიდის აი ამ ლოგიკურ დასასრულამდე, ლოგიკურ ბოლო რაღაც კვანზამდე, ხო? არეშინია ამისი. და შენს განახებს, აი წამიკითხე მე, გეუბნება, წამიკითხე, შენს დასვია შეკითხვები და მე აი ამის შუქზე მიხვდები, რომ ეს პატარათიც არ უნდა გაკარებინა შურისძიება შენ გულში, თორემ ეს დაგუნყავს საბოლოო ჯამში. ამიტომ ეს პანდემიური ვითარება რა გაძლევს აი ამ დიდი დაფიქრების საშუალებას. მე რომ ვარ სოფლის ლიტერატურა, ქართული ლიტერატურა ზუსტად იგივეა, ხო? შურისძიების ნებაზე რომ ლაპარაკობ, გადასარევი წიგნი არ არის სათანადოდ დაფასებული ეს წიგნი. მაგალითად, უფრო მე-19 საუკუნეში უფრო თერგდალეულებიდან ვიცხებთ დიდ ლიტერატურას ლაპარაკს, მაგრამ დიდი ლიტერატურაა თუნდაც სოლომონისაკი ჯმეჯღანუაშვილი, ლავრენტი არდაზიანის. მთელი ეს ნაწარმოები არის შურისძიებაზე. რომ შურისძიება რახან გაიკარა თავის გულში, მერე ბედნიერიც ვეღარ არის, ვერაფერი ვეღარ ანიჭებს ბედნიერებას.
არც სიმდიდრე, არც ეს კონება, არც ახლები, არაფერი. ახლა შეიპარა ეს მის მასში ეს ჩურიზებისნება. თავისთავად აღარ აძლევს უფლებას ბედნიერები. ახაც აი ექსპერიმენტი ჩაატარა. ლავრენტი არდაზიანმა შენს წინაშე რომ დაფიქრდე, ღირს თუ არა შურიზება, ხო? მარტო შურიზებაზე ალაპარაკო, ბევრ სხვა რამეზე ლაპარაკო. უამრავი ასეთი რამე არის. რადგან ფიქრდები შენ წიაღზე, ადამიანურ წიაღზე, რა არის ჩემში ცუდი, რა არის გამოსასწორებელი? რაზე უნდა ვიფიქრო? იმიტომ რომ ჩვენ ბევრი რაღაცებად მიქარული ცხოვრებაში. царсули დაუბრუნებელია, გამოუსწორებადია царсули, ხო? მაგრამ არ ეგეთი გამოთქვა, ღმერთებსაც კი არ შეუძლია царсулის შეცვლა. მაგრამ სინამდვილეში царсулის შეცვლა შეიძლება. შენ თუ ღრმად დაფიქრდები, აი რა იყო ის, რაც მე შეცნობა დაუშვა. რა იყო, რომ უღირსად მოიქეცი? რატომ ტკივა მე ეს, რომ უღირსად მოიქეცი? ესე იგი ეს ტკივილი შეიძლება მე დაჩრდილული იყო ეს ტკივილი ჩემში. იმიტომ რომ არც ფიქრობდი ამ უღირს აქციაზე, რაც წარსულში მქონდა. მე ვატარებდი ამას, მაგრამ არ ფიქრობდი მას. მაგრამ მე შემიძლია აი ესე მოცალეობის ჟამს დაფიქრებაზე, ჩემ ამ უღირს აქციელებზე, ამ ტკივილებზე, რასაც ვატარებ, მე შემიძლია ეს ტკივილები გადავადნო რაღაც პოზიტივში, სიკეთეში გადავადნო, რომ ისე მეტი აღარ მოიქცე და გამოდის მე წარსული დამეხმარო, რომ მომავალში აღარ ვიყო ისეთი, როგორც მაშინ ვიყავი. ანუ გარკვეულწილად წარსული გამოვიყენო ჩემსაც ენერგია, წარსულის ტკივილები ჩემ აწყო ენერგიად გამოვიყენო. ნებისმიერ ვითარებაშია ეს მნიშვნელოვანი და ბერძნებმა პლატონსა განსაკუთრებით ეს ხაზგასმული, რომ ჩვენი არის ჩვენში რაღაც, რაც ენათესავება მარადისობას და რახან ენათესავება მარადისობას, ჩვენ შეგვიძლია ეს რაღაც ჩვენში ამ მარადისობას უფრო და უფრო მიუსადაგოთ. მარადისობა კი არის სიკეთე. ანუ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი თავი უფრო და უფრო ამ სიკეთის შუქზე უფრო და უფრო უკეთესი გავხადოთ, უფრო კეთილი გავხადოთ, დავიბადოთ ამ სიკეთის შუქზე. აი ამ მარადიული დაფიქრებაში დაიბადო უკეთეს ადამიანი. ბიბლიაც ამას გასწავლის, ხო? ბიბლია გეუბნება მესამე თავი იოანეს სახარების, უნდა დაიბადო ხელახლა სული წმინდაში. არა აქ ასაკნიშნელობა, 80 წლის ხარ დაიბადე ხელახლა, 70 წლის ხარ დაიბადე ხელახლა, 14 წლის ხარ დაიბადე ხელახლა. იმიტომ რომ ეს მარადისობაზე დაფიქრება შენ გაზიარებს აი ამ რაღაცა ენერგიას, რაღაცა ხედვას, რაღაცა მონატრებას, რომელშიც შეიძლება ახლებურად ჩამოიყალიბო შენი თავი. საინტერესო მომენტი არის ჰარპერლის ნუ მოკლავ ჯაფარას, თუ kill the mockingbird ინგლისურად, ხო? იქ არის ერთი მომაკვდავი ქალი არის, კიბოჭირს და ნუ და რამდენიმე დღე დარჩა, რამ თვეები დარჩა სიცოცხლისთვის და გამაყუჩებლად იყენებდა მორფინს და შეჯდა მორფინზე. ნარკომანი გახდა რა ფაქტობრივად. და მე ხვდება რომ ცუდია ეს ნარკომანია. და სპეციალურად აკითხებს რომანებს, წიგნებს. წიგნის კი რომ მოისმენს წიგნებს, აი წიგნის კითხვას და დაფიქრებას ამ წიგნის პერსონაჟებზე, იდეებზე, ამაში გადააგდოს ეს დამოკიდებულება მორფინზე და ახერხებს ამას. ანუ სიკვდილის წინ გადააგდოს მორფინზე დამოკიდებულებას. და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თითქოს თუ ყვები და ყველაფერი თავდება ამითი, რადგინდოდა მორფინის გადაგდება. ტკვილად მომკვდარიყავე მორფინის ნებითა რა, ნარკომანი. არა ის დაძლევს ამას. აი მაშინ რა უნდა თქვა ჰარპერლის, რომ როგორც აი პლატონთანაა იდეა, ჩვენში რაღაცა ენათესავა მარადიული. მარადიული კეთილია. და ჩვენი დაზიანება ჩვენი სულის და ეს ნარკომანიაც ერთ-ერთი დაზიანებაა სულის. არ შეიძლება დაიტოვო. მიდი ბოლომდე ებრძოლე მას. და აი აქ მარტო ამ ბრძოლაში შეიძლება დაინახო იმედი მარადიული ცხოვრების. შენ თუ არ ებრძვი შენ თვისებებს, ლაპარაკი მარადისობაზე, ქრისტეზე, მარადის ბედნიერებაზე, ყალბი არაფერი არ არის. შენ იგებ მარადისობას მარტო იმდენად, რამდენადაც შენში ებრძვი ამ სუფთისებს, შენში ებრძვი ამ ტკივილებს, რაც საკუთარივე უღირსმა საქციელებამ მოგაყენეს. და შეგიძლია ეს ტკივილები გამოიყენო როგორც ტრამპლინი, როგორც გადაადნო, რომ შენივე სასარგებლოდ გამოიყენო, ახალი სული ჩამოიყალიბო ჭეშმარიტების შუქზე. და აი ეს განმარტოება, მოცალეობა, გეხმარება, ასეთ დიდ შეკითხვებს დაუცხო, დიდი შეკითხვები დაუცხო საკუთარ თავსა. აი ეს რაც მარადისობის განცდა განივითარო შენ თავში. ესეთი ადამიანი, ვისაც მარადისობის განცდა განვითარებული საკუთარ თავში, აი ეს ხდება მარილი ქვეყნის. მარილი ქვეყნის რა არის? მარილი მეტაფორაა. მარილს აყრიან საჭმელ საკვებს ძველ დროში, ასე იყო, რომ არ დამპალიყო ის, ხო, არ გაფუჭებულიყო. ასევე ყველაფერი შეიძლება გაფუჭდეს. თუ ადამიანები არ იქნებიან მარილები, სოციალური ცხოვრება შეიძლება გაფუჭდეს.
ოჯახები დაინგრეს, მეგობრობები დაინგრეს, თუ ადამიანები არ იქნებიან მარილები, რომ რაღაცებს გამოასწორებ. იმიტომ რომ მარადისობის შუბზე ხედავ ყველაფერს. ამაში პანდემიური ვითარება, ამიტომაც შეიძლება რაღაც პოზიტიურადაც გამოიხედა. ეგეთი ფრაზა გამიგია, რომ კაციო სახში მივიდა, ეს ინტერესი საერთოდ მომეწონა. კაცი სახში მივიდა. და გამო კარები არც არავინ არის, არც ოჯახი ყავს, არც მიმე დახვთაში მარტო არის. და შევიდა სახში, ეხლა მასზეა დამოკიდებული ამ მდგომარეობას, ბედნიერებას დაარქმევს თუ მარტო ხელობას და დეპრესიას. შენზეა დამოკიდებული როგორ გამოიყენებ შენ ხნეობაზე. შეიძლება ის რაც აქამდე გეგონა რომ გაგდებდა დეპრესიაში, გაგდებდა სასწრაფოთილებაში, ზუსტად ის მომენტი გამოიყენო შენთვის, შენში მარადიულის გასახუივებლად. და საკუთარი თავის გამოძერტვა უკეთეს ადამიანად. აქ გავჩერდა. მადლობა ყურადღებისთვის. უგრმესი მადლობა, საკმაოდ დიდი აქტიურობა ჩვენს ჩატში და მე მინდა რომ ნაცნობ დაგიჯგუფოთ კითხვები. საკმაოდ ბევრი კითხვა ფიქრებთან დაკავშირებით. აი როგორ შეიძლება მივხვდეთ, როდის ფიქრობ სწორად და ზოგადად რა არის სწორი ფიქრის ცნება, უკვე კითხებიან და განათლებასთან თუ აქვს რაიმე კავშირი? თუ აქვს კავშირი, მაშინ ამ შემთხვევაში ხომ არ ჩაითვლება, რომ ჩვენ მიკერძოებულები ვართ, როდესაც ფიქრობთ სხვების ნაზრებს. რამდენად დაკისვით, მე მინდოდა რომ გამერჩენებინე რამდენად თქვა. სხვების ნაზრებზე არის ფიქრო, არის შეუძლებელი. იმიტომ რომ ჩვენ არ ვიბადებით ცარიელ სივრცეში, ჩვენ ვიბადებით რაღაც კულტურაში, რაღაცა ვითარებაში. შობლები გძდიან, გვასწავლიან ენას, სკოლაში რაღაცას ვიგებთ, რაღაც პარაგრაფს დაგვეთლებთ კრიტიკულად. შეუძლებელია შენ სხვების აზრები არ გქონდეს. ან სხვების აზრების არის დაფიქრება, რეფლექსირება საჭირო, ხო? რეფლექსირება სიტყვა ნიშნავს არეკლას, არა, აირეკლო. კი არ გაყვე დინებასავე, აი დინებას მიყვები, არა, დადგე და გაიგوام დინების ზალა. რეფლექსია, აირეკლო ეს, ან შენი ინტელექტი დაახვედრო, როგორც აი სარკე ამას და აირეკლო და დააკვირდე რას მეუნება ეს. უკრიტიკოთ არ გავა, აი კრიტიკულად შევაფასო, კრიტიკულად კი არ გავაკრიტიკო, ასე ვთქვა და დავგმო. კრიტიკულად უნდა დაგმობას ამიჭო. განიხილე, რამდენად ასე არის მართლა. ამიტომ არათუ სხვის იდეა არ უნდა სხვის იდეა უნდა იყოს, ბევრი სხვის იდეა უნდა იყოს. ან უნდა შეაჯერო ერთმანეთთან. რომელი არის უფრო სწორი? რომელი რამაძლევს უფრო ადეკვატურ სურათს რეალობის? ხანდახან გვაქვს დუნება, რომ რეალობა შევაფასოთ ერთი კუთხით, ერთი წახნაგით. მაგრამ სხვა წახნაგებსაც თუ ნახავთ იგივე რეალობის, შეიძლება იგივე პასუხი არ მივიღოთ. ამიტომ ძალიანშნულია სხვა ბრავლობითობა ნახოთ ამ რეალობის, ხო, ბერძნების გამოთქმა ესეც. ტონ პოლახოს ლეგეტაი, ანუ ეს ყოფიერება სინამდვილე მრავალნაირად ითქმება. ანუ მრავალი წახნაგი აქვს, ბევრნაირად გამოითქმის. ნახოთ როგორ გამოიწვის, ხო? და ამის შუბზე შევაფასოთ. ამიტომ თითოეულ ამ გადაწყვეტილების მიღებას უნდა ახდეს ასე დაფიქრება. ვის ვაძლევ მას, რომელ პოლიტიკოსს ვაძლევ მას? რატო ვაძლევ მას? შეიძლება დაუშვათ, ჩემ პირად ინტერესს პასუხობს. მაგრამ იქნებ რასისტია მაგალითად. ჩემ პირად ინტერესს პასუხობს და ჩემი კლასის ხალხს დაუშვათ, არ ვიცი, მეცნიერებს ან რაღაცა ტრაქტორისტებს გამოადგება ეს კანდიდატი. მაგრამ გამოადგება და უშოთ ზოგადად საზოგადოებას თუ ის რასისტია? ხო არ გამო ხო ეს ბოროტება არის, ამიტომ მე არ უნდა ჩავყლაპო ეს არ მინდა მაშინ. მე ზოგადი ფიქრები უნდა მქონდეს, უფრო ზოგადი პერსპექტივიდან დააყენე. ყველაფერთან ამ ზოგადი პერსპექტივიდან, ზოგად კაცობრიული პერსპექტივიდან მიიღო მე განათლებული გადაწყვეტილება. ამიტომ ბევრი უნდა ვიცოდე, ქვაქვაზე არ უნდა დავტოვო. ქვა არ უნდა დავტო ამოუყირავებელი, ქვაქვაზე არ უნდა დავტო თუნდაც, ქვა არ უნდა დავტო ამოუყირავებელი, რომ სწორედ შევაფასო ესა თუ ის რეალური. ჩემია პროფესიის, ჩემი არჩევანი პროფესიული დაუშვა. მართლა მინდოდა ეს, რაც ავირჩიე, თუ ოჯახის ინერციას გავყევი. მართლა ჩემ ცხოვრებას ხორდო, სხვის ცხოვრებას ხორო. ანუ სულ დასმა, ჩემი ნამდვილი დასმა საკეთი, ჩემი ნამდვილი ნიჭი რა არის? იმიტომ მე ვალდებული ვარ, ჩემი ნიჭი განმოვითარო და არა სხვისი რაღაც ცხოვრება ვიცხო. ჩემი ნიჭი მომეცა მე მარტო, სხვას არა. ანუ განათლება უნდა უწყობდეს ხელს ამას. კრიტიკულ აზროვნებას. ღმერთთან მიმართებაში, აი ყველა ადამიანი მიდის ცხოვრებაში ღმერთამდე.
ერთ-ერთ კითხვას ვკითხულობ, რამდენად მნიშვნელოვანია გააზრება ღვთის როლი ჩვენს ცხოვრებაში და სადაა ჭეშმარიტება, რაც ვეძებთ რეალურად ადამიანებს? მე რომ თქვი ღვთიური და თეორიული, აი ეს ვიგულისხმე რომ ეს ღვთიურია რა გაგებით? ეს არ არის აუცილებლად იმ გაგებით, ქრისტიანული გაგებით, არის ღმერთი, პიროვნული ღმერთი, ხო? პიროვნული ღმერთი თვითონ იესო ქრისტე, ვინც განკაცდა ადამიანისთვის, მე მას არ ვეძებ და ის თვითონ მეძებს მე. სანამ მე შევიყვარებდი მას, მან უკვე შემიყვარა და ჩემთვის განკაცდა. ეს პიროვნული განზომილება. ბერძნებთან სხვა განზომილება იყო. მე არ ვარ ეს პიროვნული განზომილება უარყოფს იმ პირო იმ ბერძნების განზომილებას. არა, არ უარყოფს, მაგრამ ახალ რაღაცას ამატებს. მაგრამ ბერძნებთან არის განცდა, რომ რაღაცას მე არ ვმართავ. რაღაც არის ობიექტურად ასე. აი, პლატონის ეს გამოთქმა რო არის. ნუ შემოხვალ ჩემ სკოლაში ისინი, ვინც არ ახარ გეომეტრები. ანუ ვინც უნდა, ვისაც უნდა თავისი აზრი მოახვიოს რეალობას და არ დაეთანხმოს ის, რაც ობიექტურია ყველასთვის. აი, ეგეთები ნუ შემოხვალ. აქ მინდა მე კარგად სწორი და წესიერი მორჩილება ვისაც აქვს, ანუ გონიერი მორჩილება, იმგაგებით რომ თუ დავინახე რომ რაღაცა ჭეშმარიტია და მართლაც ესე არის, მე ვალდებული ვარ ეს მივიღო და უმორჩილებ ჩემს სურვილებსაც, თუნდაც აი ამ ჭეშმარიტად დანახოს და აღარ ვებრძვი მას. ხო, აი ეს მომენტი თეორიული ჭეშმარიტები, ჩვენ ყველა ვგრძნობთ ამას. და ჩვენ ყველა ვგრძნობთ ამას, როცა როდის ვიბძვით ამის წინააღმდეგ და სახიფათოა, როცა ვიბძვით ამის წინააღმდეგ. ეს ემართებათ არამარტო რა ვიცი ჩვეულებრივ ადამიანებს, დიდ ადამიანებსაც ემართებათ ეს, დიდ მეცნიერებსაც ემართებათ ეს. მაგალითად, დაიციკლება მეცნიერი რამე აზრზე, რამე თეორიაზე, შეხედულებაზე და აი ჯორივით შედგება ამაზე და თუნდაც სწორი არგუმენტები მოისმინოს ამ აზრის საწინააღმდეგოდ, არ იღებს ამას. იმდენად ძლიერია მასში ვნება, რომ თვითონ იყოს მართალი და სხვები მთხოვანები. მაგრამ აი ამას უნდა დავაკვირდეთ, მართლები ვარ თუ არა? თამდაბლობის ტრადიცია შეიძლება დაარქვა ამას, რომ კარგად მოусვინოს სხვა ადამიანის აზრებს. იქნებ, რასაც ამბობს, ყველაფერი არასწორი არ არის. იქნებ, მის აზრების შუქზე შენი აზრები შეიძლება სხვანაირადაც დაგენახო. ანუ აი გონიერი მორჩილების თამდაბლობის ტრადიცია ძალიან მნიშვნელოვანია აქ, რომ ვისწავლო რაღაცნაირად ჩემ თავზე მუშაობა, ასკეზა და შევეჩვიო იმას, რომ მზად ვიყო, თუნდაც ჩემ საყვარელ იდეაზე უარი ვთქვა, ჯვარს ვეცო, ასე ვთქვა, მოუკოდე ჩემი საყვარელი იდეისთვისაც, თუ ის იდეა არასწორია. მაგალითად, მე პლანტატორი ვარ ამერიკაში და მინდა, რომ აუცილებლად მინდა ესე იყოს და ესე მგონია, რომ შავკანიანი მონები უნდა მემსახურონ სულ ყოველთვის მე და ჩემ შვილებსაც. და შავკანიან მონეს არანაირი უნარი არ აქვს ჩემნერად იაზროვნო და ჩემნერად დავუშვათ გაიგონ რაღაც მეცნიერება და სკოლაში ისწავლონ და ასე შემდეგ. მაგრამ უცებ გამოცდილება მაჩვენებს საპირისპიროს, რომ ხედავ ძალიან გამჭრიახები არიან, კარგად ითვლიან, აქვთ ინტუიცია სწორი, აქვთ გრძნობა. ხედავ არანაკლები ვიდრე თეთკანიანებს ევროპაში ჩავედი და იქ ხედავ, რომ იქ პროფესორებადაც მუშაობენ ეს შავკანიანები, რაღაც სხვა უფრო მაღალ პროფესიებს არიან დაუფლებულები და უკვე მიჩნევა ჩემი საკუთარი სურვილი საწინააღმდეგო სოდნა და განცდა, რომ ჩემი ხედვა, რომ ესენი სულ მე უნდა მემსახურებოდნენ და მათი შვილებიც არასწორია და მე უკვე უნდა ჯვარს ვეცვა მაშინ ჩემი სურვილისთვის, რომ ეს ასე არ იყოს. ანუ ესა ინტელექტუალური ჯვარცმა, ასე ვთქვათ. მე უნდა მოვინანიო ჩემი ეს ძველი ხედვა, მონანიება ბერძნულად მეტანოია. მე ნოს არის გონება, სხვა გონები შევხედო, გონება შევცვალო. ახალი გონება ჩავიდგა და იმითი შევხედო. ან ჯვარცს ეცვა ჩემი ძველი არასწორი შეხედულებისთვის, თვალთახედვისთვის და გავეხსნა ახალ თვალთახედვას. დავიბადო ახალი თვალთახედვისთვის. და ცხოვრების მანძილზე უამრავი ეგეთი სულის მხსნელი ჯვარცმა შეიძლება განვახორციელო. ანუ რაღაცა მზად ვიყო მოკვდე არასწორისთვის, რომ გავცოცხლდე სწორისთვის, კარგი ნამდვილისთვის. თუ ამას არ შევეჩვიო, მაშინ პირიქით გამიჩნდება ესეთი გამიცდება თვითონ ჭეშმარიტების განცდა და აზარტი. და ეს თუ მოხდა, ეს არის დიდი კატასტროფა, ანთროპოლოგიური ადამიანური კატასტროფა შენში. თუ გაცხდა ჭეშმარიტების განცდა და აზარტი, რომ ჭეშმარიტებას ემსახურა. მე 1000 პოლიტიკური რაღაცა კონიუნქტურის და
патриотул истерияში ჩაებმები და უარაუბედურებაში. მე მოგინდება თვითონაც ლოზუნგების გენერატორი იყო და იმ ლოზუნგებით დააბულინგო სხვა ადამიანები, იმიტომ რომ აზროვნება გძაგს. ეხლა მაგალითი მოვიყვანე ამასინა დაუშვათ. ეხლა რომ ვიზე იმეთ რომ სტრასბურგმა აღიარა ეს რუსეთის დანაშაული, ხო? კი ვიზე იმეთ. არა, რა ვიზე იმეთ? ვიზე იმეთ რა აღიარა სტრასბურგმა კონკრეტულად, ხო? არ წავიკითხეთ. რომ წავიკითხოთ კონკრეტულად რა აღიარა სტრასბურგმა. სტრასბურგმა აღიარა რომ 12 აგვისტოს მერე რუსეთის ბრალეულობა არის იმაში, რომ არ შეაჩერა ეს აგრესია და ქართველების ეთნოწმენდა და ძალადობა და გენოციდი ქართველებს არ შეაჩერა, როცა მასე შეეძლო 12-ის მერე. მაგრამ 8-დან 12-ამდე არაფერს არ ადანაშაულებს რუსეთს. ამიტომ ეს სტრასბურგი არ ეხება საკითხს ომის დაწყებაში ვისი პასუხობა იყო. ჩვენ ვიზეიმეთ პაკეტში ყველაფერი, რომ ომის პასუხობა რუსეთს დააკისრა სტრასბურგი, არ დაუკისრებია. შეიძლება მერე დააკისროს, მაგრამ ამ კონკრეტულ გაწმენდებაში არ დაუკისრებია და ჩვენ ერთიანად ვიზეიმეთ, იმიტომ რომ ისტერიაში ვარ. ისტერიულობა გვყავს, ვნებებს აყოლა გვყავს. არ გვინდა თვალი გაუსროთ რეალობას, იმიტომ რომ შეიძლება ტკივნეული აღმოჩნდეს ჩვენში, ჩვენთვის. და ტკივილს უნდა შევეჩვიოთ. ჯვარს ვეცვათ ჩვენი სურვილისთვის და შევხედოთ რეალობას ისე, როგორც ის თავისთავადაც სუნთქავს, ღვთიურად სუნთქავს. სამწუხაროდ შეიძლება ისე სუნთქავს ეს რეალობა ღვთიურად, რო ჩემს წინააღმდეგ იყოს, როგორც მე მინდა. Ну, რა ვქნა? მე თუ არ ესი ჩემთვის. მაგრამ მე თუ კეთესი ჩემთვის, თუ დავაფასებ ამას და რაღაცნაირად შევეჩვევი ამას, რომ ყველაფერი ისე არ ხდება, როგორც მე მინდა. ანუ მე თვითონაც რაღაცნაირად ადეკვატური გავხდები, კოსმოპოლიტური გავხდები, კარგი გაგებით. საბოლოო ჯამში მევე გამომადგება ეს სწორი გაგებით კოსმოპოლიტიზმი. სწორი გაგებით კოსმოპოლიტიზმი ნიშნავს, რომ უნივერსალიზმი, სწორი გაგებით უნივერსალიზმი, ჭეშმარიტება უნივერსალურია. ჭეშმარიტება თუ ეროვნულია, ის ჭეშმარიტება აღარა. კითხვა, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანია, ვფიქრობ, ცოტა თემისგან გამოვდით, აი რამდენად შესაძლებელია ჭეშმარიტების არაცოდნა, არამედ განცდა. ფსიქოპათისთვის, ანუ ადამიანისთვის, რომელიც ბიოლოგიურად თანდაყოლილი პიროვნული არსებობისგან იტანება, შესაძლებელია თუ არა ის სულიწმინდაში დაიბადოს და თუ არ არის თუ განტირულიო უბრალოდ გენეტიკის წყაროს. მე ამაზე არ მაქვს პასუხი, იმიტომ რომ ფსიქოპათია რა პათოლოგიის შემთხვევა არის, ხო? თუმცა არის ახლა დაუშვათ ლიტერატურაში არის აღწერილი რა ეს განცდები განზოგადებაც უწარია თუ კიდაც შემდეგ გამოვტოვოთ ეს კითხვა. არის ეს ადამიანს არ აქვს და დაბალი აქვს ზოგადად ძინანულის დანაშაულის იმპაქტის განცდები არ აქვს ამ დროს ადამიანს. ესეთი ადამიანს საერთოდ არ კონდეს გავსი არაფერი, ესეთი ადამიანი არ არის ადამიანი მაშინ. ყოველას აქვს შეიძლება დაიჩნულოს ადამიანმა ეს. მაგრამ სრულად რო არ კონდეს ეს თვით შეფასების უნარი და სიმბისის კენჯნის უნარი, მაშინ ეს ადამიანი აღარ არის. ადამიანი ნიშნავს, რომ ეს აქვს. ადამიანი ნიშნავს მოაზროვნე რას ნიშნავს? ჩვენ მოაზროვნე ვართ, ხო, ჰომო საპიენს. ჩვენ შეგვიძლია დავადგინოთ ფასელობები, კეთილი გავარჩიოთ ბოროტისაკენ. თუ კეთილი ბოროტის გარჩევის უნარი დაუკარგეთ, ჩვენ განვადამიანდით, მაშინ. მაგრამ სრულად განადამიანებული არ არსებობს არა. ყველაში ბჟუტავს რაღაც განცდა, რომ აი მე დავაშავე, მე არასოდეს მოიქეცი. ეს ხეცნობადისა, კეთილი და ბოროტისა კოდირებული არის, ასე ვთქვა ჩვენში. ანუ გენეტიკის წყობისთვის არ არის განცდები. ბატონო? ანუ გენეტიკის წყობისთვის არ არის საბოლოო ჯამში მის განცდები. მე არ ამგონია, რომ ესეთი თუ ადამიანი არ არის, ნუ ჭკუიდან შეშლილი, ხო? არის ეგეთი პათოლოგიური შემთხვევები. ყველა ადამიანს თუ ჭკუიდან შეშლილი არ არის, აქვს ეს სინდის კენჯის უნარი. ჯოჯოხეთი სხვა არაფერი არ არის, ხო? რელიგიურ ტექსტებში ასწავლია ჯოჯოხეთის შედავი. ჯოჯოხეთი არის სინდის კენჯი. და ყველაზე ცუდი ადამიანი ჯოჯოხეთში რატო ხდება? იმიტომ რომ სინდის კენჯი აქვს. და გამოდის რომ ყველა ცუდ ადამიანსაც აქვს რაღაცა გარკვეული ჯანსაღი წერტილი თავის თავში, რითი რაც მას ტკივილს აყენებს. სხვანაირთის არ შეკნებოდა ჯოჯოხეთი. ჯოჯოხეთი ძალიან ჯოჯოხეთის ადამიანურია. და ჯოჯოხეთი დამყარებულია სიკეთეზე.
არის თუ არა ზვარი და ზოგადად სად გადის ეს ზვარი სასარგებლო თვით ანალიზით შემეცნებასა და ზვარ გადასულ ფიქრებს შორის? არის ალბათ ზვარი, ფიქრობ არის ეს ზვარი. ეს მეტაფორაა ესეთი ექიმ ჟიოგოში ბორის პასტერნაკს რა მატარებლის მეტაფორაა, რომ მატარებელი ანათებს გზას და მიდის წინ და ეს შუქი ხო გზა უნდა გაგინათო, ამ შუქმა თუ მარტო თავისთავისკენ მოტრიალდა ეს შუქი და მარტო თავისთავზე იფიქრა რა არის ჩემი აზროვნება და მოქმედებაში არ გადაზარდა და გარეთ არ გაინათა თავისი გზა, ესეც არ არის სწორი. ანუ თვითრეფლექსია მნიშვნელოვანია ძალიან, საკუთარ თავზე დაფიქრება, საკუთარ ფიქრებზე დაფიქრება. მაგრამ ისეც არ უნდა მოხდეს ბორხესის რაც იმიჯია ეგეთი, რომ ბიჭი რომელიც ბიბლიოთეკაში შევიდა, ციგნებს კითხულობდა, მაგრამ აღარ გამოვიდა გარეთ, რომ გველეშაპს შებრძოლებოდა. ციგნებს იმიტომ კითხულობდა, რომ გველეშაპს შებრძოლა. ანუ შენ ცხოვრებაში რაღაცა ბოროტება ის რაც გადალახო, ის დაამარცხო, ხო? გამოიყენო შენ ცხოვრებისთვის. ნონ სკოლესერ ვიტე დისკიმუს, ანუ სწავლობ ცხოვრებისთვის და არა სკოლისთვის. ნონ სწავლობ ცხოვრებაში რომ შევიდე და იქ გველეშაპებს ბრძოლო. ამიტომ რაღაც არის რომ აღმოაჩენ ჭეშმარიტებას, ხო? კეთებაც არის საჭირო. ანუ შენი ცხოვრების პროგრამადაც უნდა აქციო ის, რაც დაინახე რომ ჭეშმარიტება სწორია. ეს ენერგია არ უნდა მოსწო მხოლოდ თვით დაფიქრებაში. ასე უნდა იქცეს ეს თვით დაფიქრება, დანახვა რა არის ნამდვილი ფასეულობა, გარკვეული აზარტი ამის მიმართ და ამ აზარტის მიხედვით მოქმედება. ამ თუ არა სულის უკდავებისა გაკეთებია. მე სულის უკდავების მწამს, მაგრამ ისე ვამბობ, რომ სულის უკდავების რწმენა არ არის მოცემულობა, სულის უკდავების რწმენა არის გამომუშავებადი. გამომუშავებადი იმ გაგებით, რომ შენ მაშინ ხედავ, მაშინ გძნობ, რომ შენი სული ენათესავება რაღაც მარადიულს, რაც უკდავია. თუ ამ მარადიულზე ფიქრობ და თუ რაღაც გარკვეულ ასკეზაში და გარკვეულ შრომაში, რომ ეს მარადიული შენ გაითავისო. და ხედავ რამხელა რამდენი რამე გაპკოლებს აქამდე. რამდენი პატარა ვნებაა, რომელსაც ვერ მორევიხარ. და სანამ არ ებრძვიან პატარა ვნებებს, თავის თუნდაც სიზარმაცის ვნებას მაგალითად, ხო? მე ზარმაცი ვარ მაგალითად. თუ არ ვერძვი სიზარმაცის ვნებას, რასულის უკდავებაზე ეკლაპარაკი. მიდი ჯერ ებრძო, განებ თავი თეორიულ ფიქს სულის უკდავებაზე. დასამარცხებელი გაკეთე, რომ დაგეზარა და ჩაესვენე სავარძელში და არაფერს არაკეთებ და ტელევიზორს უყურე. აი ეს დაამარცხე შენ თავში. ესეთი მე დაამარცხე შენ თავში. მე რეიგზნობ რომ რაღაცა შენში მარადიული არის. ან მარადისობის თეორიული რწმენა არ არის საკმარისი. მარადისობის რწმენა არის გამომუშავებადი საკუთარ თავთან ბრძოლაში. მაშინ შეიძლება ჩამოიყალიბო შენში ის სტრუქტურები, რომელსაც აფასებ, ის მარადიული სტრუქტურები. იმას აგავს ქართული ზღაპარი რო არის, რომ შულს რო გაუშვებს мама, წადი შენ თონიშოვე ფულიო და დედა რო მისცემს შულს ამ ფულს და мама რო ბუხარში შეუგდებს. ეს არაუშავს. აი ეს არაა შენ თონიშოვე ფულიო. მიდი წადი ახლა სანამ მართლა თავისი ოფლით არიშოვის იმ ფულს და იმ ერთმანეთს რო შეუგდებს, მანეთი იყო ზღაპარში როგორც მახსოვს, მაშინ წავიდე თავის გულზე. მანეთს რო შეუგდებს ბუხარში ეს გადაყვება იმა. აი ეს მართლა შენი არის. ასე არა, თითოეული ეს თვისება რაც მარადიულს უწოდებს გამომუშავებადია, კულტივირებადია საკუთარ თავში. მაშინ შეიყარება ეს. თუ არა და ისე იკითხე სახარება, იკითხე დიდი ფილოსოფიური ტექსტები და თუთიყუში ვიმეორე სური მარადიულია. თუ საკუთარ თავს არ ებრძვი, არაფერიც არ იქნება შენთვის ეს ეგზისტენციალური გამოცდილება. ეს უნდა გახდეს ეგზისტენციალური გამოცდილება. ასე ვიფიქრე, რომ გვეკითხებიან თვითშემეცნებისთვის თუ არის შესაძლებელი რომ თვითშემეცნებას მივახწეთ ყოველდღიურად ყოფითი ცხოვრების დაკავებულებმა და თუ მივახწეთ და თუ ვიფიქრებთ ყოფითი ცხოვრების დროს ჩვენს არსზე, სხვის არსზე, გარემოზე, საზოგადოებაზე და შემდეგ რამდენად იქნება ეს ჩვენი მიგნებები თანხმედრაში იმასთან, ან მოცალეობის დროს, როდესაც ფიქრობთ ამ ყველაფერთან თანხმედრაში ოფიცი საკითხები როგორ შემოწდა. ერთ-ერთი ჩვენი მონაწილე აფიქსირებდა ის, რომ საქართველოში ფაქტობრივად ადამიანების უმეტესობა ოფიცი ცხოვრებისთვის და ყოველდღიური თვით გადარჩენისთვის იბრძვისო. და გამოდის, რომ მაშინ უმრავლესობა შანსიც აღარ ქონია, რომ თქვა თვითშემეცნებაზე იფიქროსო. და აი ასეთ ადამიანებსაც რას ვეტყოდით, რომლებსაც
მე ვფიქრობ არ არის ეს ასე. მე ვფიქრობ არ არის ეს, რომ იმდენად ვარ ყოფიც და ეს ვიტყვებ საკუთარ თავს. ანუ როცა ასე ვამბობ, რომ არამანერ თავისუფლად რო აღარ მჩება საკუთარ თავზე დაფიქრების შანსი არ არის, იმიტომ რომ იმდენ დრო რო დააკვირდე საკუთარ თავს, იმდენ დროს ფლანგავ უაზრობაში და არც არაფერს აკეთებ და ფლანგავ მაინც იმ დროს. აი ეს დრო გამოგეყენები და ამიტომ საჭირო რა გარკვეული ასკეზა არის საჭირო, ფიქრო. ერთხელ ეგეთი რამე წავიკითხე, ამ ჩემა უпросто მაძმა ჩემო დედაშვილმა მოიყვანა ამერიკელი ცოლი მოიყვანა, მაშინ პატარა ვიყავ მე ასე, არ ვიცი, 15 წელს ვიყავ ახლა და 16 წელს შეიძლება. და ეს გოგო იყო ძალიან მორწმუნე პროტესტანტი ქრისტიანი. და ნუ მაშინ მე არ ინტერესდებოდი ქრისტიანობით, ასე თქო. ეკლესიაში არ დავდიოდი და რაცა, მაგრამ ძალიან ღრმად ინტერესდებოდი ქრისტიანობით და ეს KTR ქვია ამ გოგოს, რომ მომცა ეს ციგნები, რაც ბროშურები ამ ქრისტიანობის პროტესტანტული ევანგელისტური ციგნები. იქ ერთი რაცა ერთ პასტორზე წავიკითხე ისტორიას, თავისთავად ყოველდღე ეს პასტორი მეჩვენერე საუკუნეში იყო პასტორი ბრიტანეთში, თუ სწორედ მოგან, შეიძლება ამერიკაში, არ ვიცი, აღარ მაქვს უზად. და ყოველდღე ეს რამეს რო სტუდენტი რო გავხდიო, რწმენას კარგავდიო. იმიტომ ისეთი ციბრუტი იყო ცხოვრებისო, ისეთი ორომტრიალიო სტუდენტური ცხოვრებისო, რომ მავიწყდებოდა ღმერთი ლოცვა სახარება. და ავიღე 7 წუთი მარტო დღეში, ყოველდღიურად ავიღე 7 წუთი, რომ გავიგვიძებდიო, 7 წუთიო, მამაო ჩვენოს ვითხოვდიო და 7 წუთი ვკითხლობდი სახარებას. აი 7 წუთი ყოველდღე ვღო. წვეთ-წვეთად ყოველდღე 7 წუთი. და ამან მე გადამირჩინა რწმენა. აი მე ვფიქრობ, ძალიან საინტერესო რაღაცა ხო. ეს სისტემურობაა საჭირო. რაღაცა დაგეგმა საკუთარი დროის, ისე რომ მარადისობაზე ფიქრი, აი სახარების პრინციპებზე ფიქრი, ქრისტიანობაზე, თან ჩვენ ტუზი დაგვეცა ქართველებს, ხო? მე-მეხუთე საუკუნე, მე-4 საუკუნიდან ქრისტიანი ერი არის ქართულო, ქრისტიანობა მინომიქა დაგა და ამის მერე მთელი კულტურა ქრისტიანობით, ანუ მარადისობაზე ფიქრითაა დამოხტული. შუშანიკის ამბიდან დაწყებული, რა ვიცი, 21 საუკუნის ლიტერატურის დამთავრებული და ფრესკები და ეკლესიები და მუსიკა, სიმღერები, საკუთარი ეროვნული მარადიული ტრადიცია გვაქვს. ძალიან ღრმა. და აი ამაზე დაფიქრების რაღაცა ასკეზა რო იყოს. რაღაცნაირად ისე კი არ გადავდო. დაუშვათ შეიძლება ერთი დღე მთლიანად მიუძღნა და მე რა ვიცი, სამი თვით დავიწყო ეს ყველაფერი. ა რა ზაი ყოველდღიურობაში რო გადავიდეს გარკვეული დაფიქრება მარადიულზე, რაც გამოყოფა იმ დროის, სადაც მე ვკითხულობ ამ დიდ ლიტერატურას, არ ვიცი, სახარებას, ეს რელიგიური ადამიანი ლოცვას ამბობს, ხო? და არ ივიწყებს, რომ ლოცვა მნიშვნელოვანია. ლოცვაშიც ვითარდება ადამიანი პრაქტიცირებისას. ლოცვა არ ეძლევა ზემოდან. ლოცვა არის რაღაც ლოცვის პრაქტიკაში ვითარდება ადამიანი ლოცველა. როგორც ქრისტიანობა ასწავლის, არა? ანუ ეს ყველაფერი არ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რეჟიმში გადაიყვანო სისტემაში. მე მქონდა ეგეთი, თვითონ მქონდა ეგეთი ექსპერიმენტი. ჩავატარე ბუდაპეშტში. ბუდაპეშტში დაახლოებით 4 წელი ვცხოვრობდი, PhD-ს რო ვიცავდი, ჩემს სადოქტორო დისერტაციას და იქ ვცხოვრობ საერთო ცხოვრებაში და რა თქმა უნდა ძალიან უამრავი დრო მიდის ამ სწავლაში, ბიბლიოთეკებში ვიხარ იქ ერთი paper-ი, ასე ვთქვათ, ერთი მოხსენება გადასწერი, მეორე სამდროს ვერასწრებ, მე დისერტაცია დასამთავრებელი და ძალიან დაძაბული ხარ თან. და გნობ რა, აი თავის მოსაფხანი დრო არ აქვს. ვიფიქრე, მოდი აი მოდი გავაკეთებ ასე რომ კვირაობით არ ვიმუშაო. აი კვირაობით თუ ძალიან გადაუდებელი საქმე არა მაქვს, არაფერს არ ვის, აი სწავლით არ ვიქნები დაკავებული. ყველა 6 დღე ვისწავლი, აი კვირას მართლა მიუძღვნი ჩემ თავს იმას რომ არ ვიმუშავებ ამაზე. აი არ ვიქნები ნერვიულობის კონტექსტში და სხვა რამებს გავაკეთებ. დავიდე წავალ ეკლესიაში. მე მოვინახულებ იმ ქართულ ოჯახს აფხაზეთიდან, რომელიც მეპატიჟება სადილად დაუშვათ. მე წავალ ბიჭებთან ფეხბურთს ვითამაშებ. საერთოდ არ ვფიქრებ სწავლაზე. აი ჩავატარებ ექსპერიმენტს. სხვა კონდე არ ვაკეთებდი ასე. მაგრამ მოდი გავაკეთებ ასე. რა გამოვა? და ძალიან კარგი გამოვიდა. საერთოდ დროს აღარ დრო არანაირი დროის კარგო არ იყო ამაში. არ მჭirdებოდა კვირას რომ მქონდა გამოყოფილი ესეთი თავისუფალი დრო, ჩემთვის დაუკრძალე ჩემ თავს მუშაობა ამ დროს, არანაირი დრო არ გავკარგე, პირიქით უფრო კარგ მდგომარეობაში შევარდი სულიერ. უფრო მოწესრიგებული გავარდი. ანუ არ არის თავის მოწყობა ხან, რაღაც მე არ მჩება დრო, დავუშვათ, წავიკითხო დიდი ლიტერატურა, წავიკითხო დღეში ერთხელ ერთი ლექსი წავიკითხო მაგალითად. და ასე სხვანაირად დავფიქრდე
არ ვიცი ამ ფილმს უყურო რაღაცას დაუჭოთ რაც ჩემი თვითგანვითარებისთვის საინტერესო იქნება ჩემთვის არაუცილებელი პრაქტიკული ღირებულების არამედ ადამიანური ღირებულების რაც უცხობს ჩემ თავში ამ საკითხებზე დაფიქრებას ზნეობრივ საკითხებზე ზნეობრივ დილემებზე რაც არის ფილმებში ან დიდ წიგნებში ანუ შეიძლება რაც გამოყოფა საკუთარი დღიდან გარკვეული დროის მე არ ვარ მარტივია მაგრამ ეს ასკეზა შესაძლებელია რამდენად არის შესაძლებელი რომ ადამიანებმა აღმოაჩინონ ახალი სიმართლე, ჩამოყალიბონ ახალი ფასეულობათა სისტემა და ამავდროულად დარჩნენ იგივე სოციუმში, არ დაკარგონ კავშირი ადამიანებთან და აი ერთ კითხვასაც მივაბა უკვე დასმულს, რეალურად ადამიანები რაიმე საერთო ჭეშმარიტებას ეძებენ თუ კონკრეტულ ადამიანის ინდივიდუალურ ჭეშმარიტებები აქვსო? გვისმენთ ესეთ კითხვას. ანუ პირველი იყო ფასეულობა საინტერესოა რთული არის ძალიან ყოველთვის ეს მომენტი იმიტომ თანდათან ხედავ რომ შენი განათლება შენი ახალი ხედვები რაზე გაუცხოვებენ სხვასთან უახლოეს ადამიანებთან თანდათან ეს ჩოგბურთელი იყო აფროამერიკული ამერიკელი მანუ შავკანიანი ხო აფროამერიკელი არტურ აში უიმბლდონის ჩემპიონი და ეს რამეს ყובה რომ რაღაც მომენტშიო ჩემი ცხოვრების დავით ერთ-ერთი პირველი იყო ის შიციც გარდაიცვალა მაშინ ახალი დაავადება იყო და გადაყვა დაავადება და ასე რაღაც ამბობს რომ აი რაღაც მომენტშიო დავინტერესდი ფილოსოფიური ლიტერატურით თო რელიგიურ ფილოსოფიური ლიტერატურით და უცებ აღმოაჩინეო რომ ის უახლოეს ჩემი გარემოცვა ნათესაობის მეგობრებისო რაღაცნაირად გაუცხოდნენო ჩემთვის აი ხედავ რომ ისინი ისეთ თემებზე ლაპარაკობენ, რაც მე აღარ მაინტერესებს. დაუშვა, ან ისე აღარ მაინტერესებს, როგორც მათ აინტერესებს. ჩემი რაღაც ჩემი ინტერესები კი მათთვის უცხო ხდება რაღაცა და ჩემი გაუცხოება დაიწყო მათგანო, მაგრამ რას იზამ, ხანდახან ეგეთი ტრაგიკული მომენტი ახლავს ამას. მაგრამ შენ შეგიძლია ეს ტრაგიზმი რო შეარბილო, ასე ვთქვა. რაღაც თარგმნო ეს შენ მეგობრების სცენაზე. შენ გახდე რაღაც გარკვეული აზრით გამტარი ამ თუ ისინი კეთილშობილი და კარგი იდეებია და უკეთესია ვიდრე რასაც შენ მანამდე ხედავ შენ წრეში, აი შეიტანო შენ წრეში, ანუ შენ თავის კი არ დაიტოვეს და გამარტო ხელდე ასე თქვა. არამედ შენ თვითონ მისაწყომი გახადო, ასე თუ ისე ეს ხედვები, ეს იდეები, მისე ის ციგნი შენ მეგობარს იმანაც წაიკითხოს დაუშვა რა დიდი ლიტერატურა ჰომეროსი იქნება ეს თუ რავი შექსპირი თუ რავი ჰემინგუეი თუ რას, აი მოდი წაიკითხე მაგარი მოთხრობა. ხوارი ხანდა აი მაგარი მოთხრობა წაიკითხე ეს მოთხრობა და მოდი ერთად გავარჩიოთ მე. ჩემ მეგობარმა გითხრა ბიჭო წაიკითხე რა ივან ილიჩის სიკვდილი ტოლსტოის არ ქონდა წაკითხული და აი წაიკითხე მოდი ერთად გავარჩიოთ მე და მთელი ჩვენი რაღაცა რამდენიმე დღე ჩვენი ურთიერთობის იყო ამ ივან ილიჩის გარჩევა. ძალიან მაგარი ძალიან საინტერესო რომანი არის მოთხრობა გრძელი მოთხრობა ხო უამრავი რაღაცა ნიუანსი და ამ ნიუანსებზე ფიქრი ლაპარაკი. ანუ შეიძლება შეიქმნა შენი წრე გარშემო, სადაც გაუცხოებული არ იქნები მათთან ამაებზე ფიქრში. ეს ერთი, მაგრამ მეორე რაც შეეხება სუბიექტური და ობიექტური, მე მგონი მე ფიქრობ მე იმ ტრადიციას ვემხრობი ფილოსოფიაში, აზროვნებაში, რომ ის ამბობს, რომ არ არის ჭეშმარიტება მხოლოდ სუბიექტური. თუ ის ჭეშმარიტება, ის თარგმანებადია სხვა და საინტერესო შეიძლება გახადოს სხვისთვისაც და გააგებინო სხვას. არ არის მრავალი ჭეშმარიტება, არასტორი აზრი არის ჩემი აზრით. ეს მრავალი შეხედულება შეიძლება იყოს, მაგრამ ამ შეხედულებებს შორის რაღაც იერარქიაც არის. პოსტმოდერნული ეს მრავალი ჭეშმარიტება ჩემი აზრით არასტორი არის, როგორც აბსოლუტური გაგები. რელატიური გაგები სწორი არის იმ აზრით, რომ თითოეულ კულტურას რაღაცა თავისი ნიუანსები აქვს და თავისი სუნთქვითი სისტემა აქვს, თავისი თავისუფლება აქვს. და შენ უნდა დაინახო ეს კულტურა მის სუნთქვით სისტემაში, მის თავისუფლებაში და არ მოახვიო თავზე შენი საკუთარი იდეები ჩაქუჩივით არ ჩაარტა. ამაში კი ბატონო, შენ იდღესასწაულე სხვისი განსხვავებულობა, დააფასე ეს განსხვავებულობა და დააფასე. მაგრამ შეაფასე კიდეც შენ გაგუბლებ რომ ეს განსხვავებულობა სხვა განსხვავებასთან შეაფასო და მათ შორის დაადგინო რომელი ჯობია. აი ეს პოსტმოდერნიზმის უარყოფა ამ კრიტერიუმის მე არ მგონია სწორად. მე ვფიქრობ შესაძლებელია რომ შენ დაადგინო იერარქიები სხვადასხვა ხედვებს შორის.
და ამიტომ ჭეშმარიტება მიგნებული ჭეშმარიტება არის არა მარტო შენი სუბიექტური, შენ თარგმანებადია სხვებისთვისაც. გაზიარებადია, ჭეშმარიტება არის გაზიარება. ბატონ ლევან, ძალიან ბევრ შეტყობინებასთან ერთად, რომელიც თქვენს ლექციებთან დაკავშირებით მოდის და გვეუბნებიან, რომ საუნჯე ხართ საქართველოს ისტორიაში, ალბათ როგორც მინდა რომ გავაშლე, რომ ასევე დაგვისვეს ესეთი კითხვა, რამდენად აქვს ან ნახეთ, დროის არის თუ არა სწორი დროის უმეტესი ნაწილის დახარჯვა მაღალ მატერიაზე და მარადილობაზე ფიქრში და რომელს უფრო დიდი შანსი აქვს გახდეს ფილოსოფოსი, გლეხს თუ რომელიმე კომპანიის წამყვან მართველს? ისეთი კითხვა არა მაქვს პასუხი, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რაღაცაზეა დამოკიდებული ეს, ხო? მე ვთქვი, რომ ფილოსოფოსი ალბათ ყველა გარკვეულად უნდა იყოს ფილოსოფოსი. ყველა გარკვეულად უნდა დაფიქრდეს ამაზე. როცა იგივე გურამიშვილი ამბობს, ყმაწვილი უნდა სწავლოს სათნოა თავის სადაო, ინავის სამოსლა სადარი სადაო. სადაო გურამიშვილი არ გამოყოფს, რომ ეს ყმაწვილი უნდა სწავლოს და ის ყმაწვილი არ უნდა სწავლოს. ამ ზოგადად ადამიანი უნდა სწავლობდეს ამას. ანუ ყველა ადამიანი მოწოდებული არის ისე. მაგრამ არიან სპეციფიკურად ფილოსოფოსები, ვინც აი იმდენად მათთვის საინტერესო ხდება ეს, რომ ისინი თავის ცხოვრების გზად დაისახავენ ამას. და ეს ძალიან დაფასებული პროფესიაა და როგორც ძალიან კეთილშობილი პროფესიაა. თუმცა აქაც შეიძლება მოხდეს ფილოსოფიის ღალატი. ეს ფილოსოფოსი წიგნები გამოსცეს და მე ინტერესი დაკარგოს თავის საქმეს და ფილოსოფიას ერქვა და აღარც იყოს მე. სოკრატულად ვიცი რომ არაფერი არ უც და მუდამ დაინტერესებული ახლის გაგებისკენ და თავის სწორის გაღრმავებისკენ და თავისი თვითგანვითარების კენ მოწოდებული. ან ერქვა ფილოსოფოსი, დისერტაციები კონდეს დაცული, წიგნები გამოქვეყნებული და აღარ იყოს ფილოსოფოსი. და იგივე გლეხი, რომელიც არ გახდა ფილოსოფოსი ასე პროფესიით, მაგრამ გულში მაინც ატარებს აი ამ გულწრფელ და ნამდვილ ბასრ და ასე და ხრატუნა დაინტერესებას ამ საკითხებით. და რამდენად შეუძლია თავს უძღვნის ამას, უფრო ჯანსაღსულიერ მდგომარეობაშია, ვიდრე ის ასე ვთქვათ დოქტორი ფილოსოფიის, რომელმაც დაკარგა ფილოსოფოსობა თავის გულში, ეს მარილი ფილოსოფიის. როგორ იქცევა ადამიანი მაშინ, როდესაც საზოგადოებად ხოვს იდეალურობას, აი მისგან უნაკლებობას, უშეცდომობას, ამ დროს რა შეუძლია რომ ადამიანმა ზოგადად გააკეთოს და მოიმოქმედოს? საზოგადოება უნაკლებობას ითხოვს, არ ვიცი რას ნიშნავს, მე მგონი არ ვიცი, კარგი, ცოტა ზოგადი კითხვაა, კარგად ვერ ხედავ ამ კითხვას. საზოგადოება თითოეული ადამიანისგან რაღაცას ითხოვს. ხო, ბოლბო ითხოვს შვილიშვილი ბებიასგან ითხოვს, რომ გამგები ბებია იყოს და უშო ბებიაშვილისგან ითხოვს შვილიშვილისგან, რომ დამჯერი შვილიშვილი იყოს, რა ვიცი, შობელი ამას ითხოვს, სკოლა ამას ითხოვს, რაღაც მოთხოვნებს ყოველთვის ხედავთ ჩვენ მარახა. ყოველთვის არ არის, რომ ეს მოთხოვნები კარგი არის ჩვენი განვითარებისთვის. ხშირად ხდება, რომ კარგია ეს მოთხოვნები და ჩვენ რომ ამ მოთხოვნებს დავუშვათ ვესადაგებით, ეს ჩვენივე თავისუფალი ნებით ვესადაგებით. დავუშვათ, мама აღმოაჩინა ბავში უნიკალური ნიჩი სპორტის და დაყავ სპორტულ სექციაზე და უნდა რომ ის გახდეს დიდი ფეხბურთელი მაგალითად. და ბავშვის გზნობს ამ ნიჩს და ხედავ და ესადაგება მამის ამ სურვილს და მამის მოლოდინს თავის თავისუფალი ნებით. და შეიძლება უნიჭო იყოს ამ დარგში და მუსიკა უნდოდეს და мамას ძალიან დაყავს და მაშინ შეუძლია მას კარგი გაგები დაჯანყდეს კიდეც ამ მოლოდინის წინააღმდეგ. და თქვა, რომ ისი რამე არ მინდა რა ეს ფეხბურთი. აი ეს უფრო მაინტერესებს. ჯაზი უფრო მაინტერესებს მაგალითად და მინდა გიტარაზე დაკრავ ისწავლო რაღაც. აი ეს ეგეც საკითხია. არ უნდა მიესადაგო საზოგადოების მოლოდინებს შენზე. შენ უნდა მიესადაგო მარადისობას, შენს ნიჩს, რა ვიცი, შენ დააღმოჩენ შენ თავში. შენი თავისუფალი წერტილი უნდა აღმოაჩინო. ინფორმაციულ დიეტაზე რას გვეტყვით და როგორ არის, ან თუ არის შესაძლებელი მისი დაცვა? მე მგონი არის გარკვეული შესაძლებლობა ამის. მაგალითად, დავუშვათ, მინდა ჩავატარო რამე ლექცია, ხო, საკითხზე და რამე საკითხზე. მე ვიცი, რომ Google-ში რო ავკრიფო ეს საკითხი, გადამაგდებს უამრავ საიტს. უამრავ რაღაცა. დავკარგავ დროს რაც სისულელე. მაგრამ მე უნდა ვიცოდე, რომ ამ დარგში არის გარკვეული ლიტერატურა გამოცემული. გარკვეული რაღაცა, აი reference books ქვია, ხო, რაღაცა მისათითებელი ლიტერატურა. ნახავ, რომელია ეს მისათითებელი ლიტერატურა. სად არის წვდომა აი ამაზე, რაც უკვე გამოცემულია, რაც უკვე რაც გაიარა საცერი გარკვეული განხილვის და ამიტომაც გამოსცეს
და ეს ციგნი ითვლება ასეთ ციგნად. ჯერ ასეთ ლიტერატურას წავიკითხავ ამ საკითხზე, რომელიც ზოგად პანორამას მომცემს. მე ამ ციგში გავალ სხვა ლიტერატურაზე, რომელსაც დაფასებ, და მეცნიერულ ლიტერატურაზე, რომელიც არა ნებისმიერი ლიტერატურა და ფუჩიდან მოსული ინფორმაცია არა. ამიტომ მე რაღაცა გავცხრილავ ინფორმაციას და იქ მიმართავ ჩემ ინტერესს, სადაც ეს იქნება რაღაც მნიშვნელოვანი და საინტერესო. ხოდა სადაც სანდო იქნება. იგივე გავუშვათ ვაქცინაზე. სტატიას წავიტყავ ლანცეტში მაგალითად და არა ნებისმიერ რაღაცა იაჰუში ვიღაცა რო სტატიას გამოაქვეყნა. მე ლანცეტში ვიცი რომ სანამ ლანცეტში დაიდება სტატია, მანამდე peer evaluation ქვია ამას, ხო? სხვა მეცნიერების შეაფასებენ ამას და ჩათვლიან საჭიროდ ეს ღირსია დაიბეჭდოს ლანცეტში, ერთად განთქმულ დაუშვათ სამედიცინო ჟურნალში. ამიტომ შეიძლება დაიცვა შენ ეს ინფორმაციული დიეტა და მისდიო იმ წყაროებს სადაც მეტნაკლებად ობიექტური სივრცე იქნება ამ ინფორმაციაზე მსჯელობის. და მე შენ თუ ესეთი ხარ, შენ ჯანსაღი წყარო იქნები შენ საზოგადოებაში, რომ რაღაცა უაზრო იდეებს არ აყვეს სხვა. ბატონ ლევან, ჭეშმარიტებაზე გვეკითხებიან, ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა ჭეშმარიტებები პოვებ, ერთ-ერთ მონაწილე წერს 20 წლის ასაკში, სხვა 30 წლის ასაკში, სხვა. ეხლა როცა 40 წელს გადავდი, მივხვდი რომ ყველა ჩემი ნაპოვნი ჭეშმარიტება მცდარია. ეხლა უკვე მას აქვსი შები, ეხლა რაც აღმოჩენილი აქვს, მანაც არ დაკარგოს და მასაც არ შეეპაროს სიმცდარე და როდის და როგორ შეიძლება ვიპოვოთ ჭეშმარიტებაო? მე მგონი აქ არის ეს მომენტი, ჭეშმარიტება არის უსასრულო. და შენ რაღაცა აი რაც მოგეცა, მე ასე ეს უკვე ჩემი აზრია, შეიძლება ცდები და არ მიიღოთ ეს ასე რომ მე რაცა როგორ თქვა, სრული სიმართლე ვიყავ. ერთხელ უსმენდი ერთ ქადაგებას და ძალიან კაი ქადაგება იყო, ძალიან კაი ქადაგება და ესეთი მომენტი იყო ნათქვამი ამ ქადაგებაში, რომ ყველა შენ საქმიანობაშიო, უნდა ყველა ის კი არა, რომ დაუშვათ ესე იერარქია გააკეთო, რომ ამ საქმეში თავარი იყოს შენთვის ქრისტე და მერთის სახურება, ქრისტეს სახურება იყოს თავარი შენში, მერე სხვა საქმე იყოს მეორე ადგილზე, მეორე მესამე ადგილზე სხვა საქმე და ასე იერარქია გააკეთო. არა, თითოეულ საქმეში შენთვის თავარი იყოს ქრისტე ღმერთი. კი ბატონო, ძალიან კაი ეს დიდი ქადაგებაა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ყველაზე ეს ვერ მოერგება იმ გაგებით, რომ შეიძლება მაგრამ მაშინ უნდა გაუქმოს სპორტი. დაუშვათ, აზარტის წმინდანი ვერ იქნება აზარტული სპორტსმენი. ის ვერ იბრძოლებს ან ბოლომდე მოგების, იმიტომ რომ მას ეს დაუსვა საკუთარ თავს კითხავს, ფილონიკის ვნება, რაც ან გამარჯვების სურვილის ვნება, ხო? რომ ან მოიპოვო მე პირველი პრიზი და რაღაცა. რამდენად აბსოლუტურ ზნეობას შეესაბამება და ასე შემდეგ და დაკარგოს აზარტი, მე რომ დამარცხდეს. ანუ თუ ადამიანი გზნობს ამ ჩემპიონობის სურვილი აქვს, ხალისით, გულით და ვარჯიშობს, ხდება ოლიმპიური ჩემპიონი, უხარია რომ გახდა ოლიმპიური ჩემპიონი. ამაში ნახა თავის შემოქმედებითი წვა და წარმატება. ძალიან კაია რომ ამას აკეთებს. მე შეიძლება გავიდეს და ვთქვა, ეხა ოლიმპიური медаლი რა იყო ბოლომდე? თავი სხვა რაღაცა იყო, ის ურთიერთობები რაც ჰქონდა დაუშვათ სხვა სპორტსმენებთან. რაღაც ეს უცებ აღმოაჩინოს რომ ეს ოლიმპიური ჩემპიონობაც არ იყო ისე მნიშვნელოვანი, თუნდაც ის ურთიერთობა ამის გარაშე ყოფილიყო, ისიც ისედაც კაი იქნებოდა. რა მოხდა მე რომ მე გავხდი ოლიმპიური ჩემპიონი, სხვა არ გახდა დაუშვათ და რაღაცა რითი ჯობი ვარ სხვას და მე ახალი აზარტები გავუშვა, მაგრამ აზარტი თუნდა აკეთო, ისაც აკეთებ. აი ლამაზად და შემოქმედებითი წვით. მე ვფიქრობ აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება აი რაც ხდება აი ამ შემოქმედებითობის და ტალანტის მადლით ყველაფერი კარგია. რა თქმა უნდა, ამ ტალანტებში არის იერარქია. ჭეშმარიტების განცდა ყველაზე დიდი ტალანტია და ყველაფერი დანარჩენი ამის შუქის ქვეშ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველა ნებისმიერი ტალანტი, თუ ის ტალანტი არის და განხორციელებული ტალანტი, ლამაზი და ღვთიურია და კარგია. დაუშვათ, შეიძლება არ ფიქრობდეს, ცხონებული მარადონა არ ფიქრობდა, დაუშვათ, მარადის რა ვიცი, ქრისტეს ცნების შესრულებაზე, როცა ულამაზეს წინ საკეთებდა და გასაურებას ჩუქნიდა თავის ლამაზ გოლს, დაუშვათ, თავის შედევრს. მაგრამ ხო აჩუქა ეს შედევრი, აი შემოქმედებით წვაში, ესეც სიკეთე იყო. შეიძლება მე დაფიქრებულიყო, რომ რაღაც სხვა რაღაცები უფრო მნიშვნელოვანი იყო, ის კი არა, რაღაც აი რომ ამდენ არგენტინელს, რომელსაც შანსი არ ჰქონდა დაუშვათ რაღაცა, რავი, გამოეხედა თვალში და
სიღარიბეში უნდა ამოხტომოდა სულ იმდე ისეთი გაჭირობა არგენტინა ლათინურ ამერიკაში მაგალითად და მე მათ იმედი მივეცი სიხარული ვაჭრი ეს იყო მთავარი და არა ის რომ გოლი გავიტანე და აი რამაგარია მარადონა თქვენს და რაღაც ხო მაშინაც სხვა ფასელობა დავინახე უფრო ახალი უფრო მეტი ფასელობა დავინახე ჩემს საქციელში და შეიძლება ახალი აზარტიც გამიშთოს მაშინ ეს აზარტი არ ქონდა ეხლა კიდე ახალი აზარტი გამიშთო მე მგონია აზარტით და აი ხალისით რასაც აკეთებს ადამიანი სიკეთეს გააკეთებს ამ დროს არ ამგონია ხალისი და აზარტი და ბროტება გააკეთოს ადამიანს არ ამგონია ჩვენ ლამის უკვე 2 საათია ვსაუბრობ და მე მგონი ძალიან დაგხარეთ კითხვები არ წდება და უკვე ნელ-ნელა დასასრულისკენ წავიყვან ჩვენ შეხვედრას ერთ-ერთი კითხვა რომელიც მინდა გამოვყო თქვენი აზრით შემეცნება ბადებს სიყვარულს თუ სიყვარული შემეცნებას მე მგონი კითხვა მოიცავს იმ კითხვა არა მხოლოდ ზუსტად დასმული, იმიტომ რომ აუცილებლად კედელთან გაყენებს და გეუბნება ან ასე იქნება ან ისე. შეიძლება ორი ერთად იყოს. ორი ერთად არის ყოველთვის. რაღაცა ამათი ურთიერთობაა. მე მინდა დავუშვა შევისწავლო ჭადრაკის სამყარო. იმიტომ რომ რაღაცა ვნახე რომ ჭადრაკში ის ცნაური რაღაც ლამაზი სულებიც არსებობს. და მოვიხიბლე რომ აღ რა ლამაზი და ჭკვიანური სულა იყო. რა საინტერესოა ეს სამყარო? ვინ იყვნენ დიდი მოჭადრაკეები? აი ამ დავიწყე სწავლა, შემიყვარდა ეს სივრცე ჭადრაკის. მაგრამ რაღაც მომენტში მივაგენი ნახე რომ ძალიან რთული სამყაროა და ეს ნერთი. მოდი გავანებებ თავს. ესე არ არის. სირთულეები კი ეს აზარტიცაგან, სურვილით შემეცნებათ, მაგრამ რაღაც მომენტში შეიძლება გადააწყდე ისეთ მომენტებს, რომ აი ესეთი წველი სურვილი აღარ აქვს, მაგრამ ხედავ უკან არ დავიხიო, მოდი ამასაც გავიგებ რაღაც და მე რა ისე მოვა ეს სურვილი. ანუ ერთგვაროდ ხელი შეკნევა არ შეიძლება. ასკეზა საჭიროა, საკუთარ თავში ხანდა კულტივაციაცა ინტერესის საჭირო. როცა ხსენა იმისი გაქვს, რომ ჭადრაკი მაინც ლამაზი სამყაროა, თუნდაც ეს ვერ გავიგე და მერთულა. კი ბატონო, როდისმე ამასაც გავიგე, მაგრამ მე ხო არ დავკარგავ იმ პირველ მუხტს, რაც გამიშა ამ ჭადრაკის ჯადოსნურ სამყაროსთან დაკავშირებით. ეს ჯადოსნური სამყარო რო გადავარჩინო, მოდი ამიტომ აი ამასაც რაღაცნაირად ვეცდები მომავალში გავიგო. არ დავყრი ფარხმას, იმას გავიგე, რაც მესმის ჯერ. ეს შარ შეუნარჩუნებ ამიტომ. ბევრი ადამიანი ამიტომ იწખებს რაღაცას ამ აზარტით კეთებას და სიყვარულით ფარხმას დაყრის ხოლმე როცა პირველ დაპყრობას ნახავს. მაგრამ დაპყრობები უნდა გადალახო და მე გააღვიო ეს ძველი აზარტი რაც გაკ ამ საქმეობის იმას. ბოლო კითხვაც და წავიდეთ დასასრულისკენ. როდესაც საუბრობთ მარადისობაზე, ამ მარადისობაში ღმერთს გულისხმობთ, ამონაწილებოთ ხება. მე ამ შემთხვევაში მე გულისხმობ, იმიტომ რომ ქრისტიანი ვარ, ღმერთს ფიქრობს. მაგრამ როცა ბერძნებზე ვლაპარაკობდი, ბერძნებიც გულისხმობდნენ ღვთიურს. ისინი გზნობდნენ, რომ ეს არის შეიძლება პლატონს არ ყავდა პიროვნული ღმერთი, ეს ამდა სიკეთის იდეა, სიკეთე. რომელიც ჩვენზე არა დამოკიდებული და სამყაროს საწყისია და ყველაფერს აძლევს შინარს და საძრის. მაგრამ ის მას ვერ მიმართავ ლოცვით, ის არ არის პიროვნება. მაგრამ ის გზნობს, რომ ეს ღვთიურია, ჩემზე არა და ადამიანური არაა, ზე ადამიანურია. და ადამიანში ყველაზე კეთილშობილი ის არის, ვინც მას აღიქვამს და განიცდის. ამიტომ ღვთიური ვიგულისხმებ შემთხვევაში, უფრო ზოგადი გაგებით, როცა ბერძნებზე ვლაპარაკობ. ბოლო კითხვაც და მართლა დავასრულებ. შუა მონღოლეთის მონასტერში აღმოჩენილია წერილი, რომელშიც არის ასეთი ძენ ბუდისტური თეორია, რომ სიღრმისეულად შეკითხვებზე ვინ ვარ და სად ვარ, პასუხი არაფერი და არსად. გარდა ფორმირებული სიცარიელისა, როგორი ამასთან დაკავშირებით თქვენი მოსესრება და ეს იყოს ჩვენი შეხვედრის ბოლო კითხვა. ამ პასუხისთვის უფრო კარგად უნდა ვიცნობდე ბუდიზმს და იმ კონტექსტს, როცა ეს ციტატა სადაც ეს რომელშიც ციტატა იქნა ნათქვამი. მაგრამ რამდენასაც მე არ ვიცნობ ასე რომად ბუდიზმს და ამ ციტატას, ამიტომ ვერ გეტყვი და რა სემანტიკა აქვს და რა სემანტიკური ფონი მოაქვს. ამიტომ გამიჭირდება უპასუხო. არა, ხო ეს შეიძლება ეს ნიშნავს აგნოსტიციზმს, უკიდურეს სკეპტიციზმს. თუ ეს ნიშნავს სხვა რამეს დაუშვათ, რომ ის რაც ადვილად მოსახელთებელია და გასაგები ჯერ კიდე ჭეშმარიტი არ არის, ჭეშმარიტი და კიდე უფრო მეტი არის რაც დაუშვათ ამას გეტყო და ქრისტიანი მისტიკოსი დიონისე არაფაგელიც იტყო და ამას მაგალითად რომ ღმერთი არის მოუხელთებელი იმაგებით რომ გონებრივ მოხელთებაზე მეტიც არის.
ამას გულისხმობს შეიძლება არა სხვა რაღაცა სხვადასხვა რა ამიტომ მე რახან არ ვიცი რა კონტექსში ეკნა ეს ნათქვამი და თვითონ ამ კონტექსტ ბუდიზმის კარგად არ ვიცი ვერ უპასუხებ ამ კითხვას აჰა კარგი დიდი მადლობა თითქმის 2 საათია რაც საუბრობთ და ეს 2 საათი გულწრფელად ისე გავიდა როგორც 1 წუთი მართლა და გვეთყობა კიდეც მონაწილეების ჩართულობდან გამომდინარე ფაქტობრივად ძალიან მოყვება მეანი ადამიანები პრობლემების თავში როგორც ჩართულები იყვნენ დიდი მადლობა თქვენ ასეთი საინტერესო შეხვედრისთვის რაღაცნაირად ჩემს სტუდენტობასთან ასოცირდებით და ძალიან გამიხარდა ცა გავიგე რომ თქვენ გვეწოდით ევექსის ჰოსპიტალებში და კავკასიის მედიცინის ცენტრში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მე მონაწილეებისთვის და რა თქმა უნდა პირდაპირ ეთერში დამსწრეს საზოგადოებისთვის ვიტყვი, რომ ევექსის ჰოსპიტალმა კავკასიის მედიცინის ცენტრთან ერთად თქვენი თხოვნით გადაწყვიტა, რომ გააგრძელოს ვებინართა სერია და მაქსიმალურად ეცადოს, რომ პარასკევი იქნება ხუთშაბათი თუ სხვა კვირის რომელიმე დღე თქვენთან ერთად ძალიან საინტერესოდ გაატაროს. მე დაგემშვიდობებით და აბა მომავალ შეხვედრამდე. ახლა მადლობა. მადლობა.